ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. Მშვიდობის ყველას, ბედნიერ და წარმატებულ ხუთშაბათს გისურვებთ. ემკვადრატი ცენტრპოინტისთვის დაზარალებულების დაკმაყოფილების სქემაში ერთვება. მრავალჯერ უარყოფის შემდეგ, რომ ემკვადრატი ცენტრპოინტს ყიდულობს, გუშინ კომპანიაში საბოლოოდ განმარტეს, რომ ახალი კომპანია არ შეუძენიათ და არც გეგმავენ მის ყიდვას მომავალში. აი, რაც შეეხება დაზარალებულების დაკმაყოფილების პროცესში ჩართვას, ამაზე კი სამშენებლო დეველოპერული კომპანია, რომელიც ქართული სამშენებლო დეველოპერული ბაზრის ერთ-ერთი აღიარებული ლიდერია, სრულ პასუხისმგებლობას იღებს. კომპანია ემკვადრატს არ შეუძენია კომპანია ცენტრპოინტი და არც არის დაინტერესებული მისი შესყიდვით, თუმცა ემკვადრატს აქვს შესაძლებლობა მონაწილეობა მიიღოს იმ პროცესში, რომელიც დაზარალებული ბინათ მესაკუთრეებისთვის ბინების მიღებას ითვალისწინებს. ემკვადრატმა გააცნო თავისი ხედვა როგორც დაზარალებულ ბინათ მესაკუთრეებს, ასევე პროცესში მონაწილე სხვა მხარეებს, თუ როგორ შეუძლია ამ პროცესში მონაწილეობის მიღება, ჯერჯერობით არაფერი არ არის გადაწყვეტილი. ერთადერთი რაც დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, საუბარი არ არის ცენტრპოინტის შესყიდვაზე. ემკვადრატი ცენტრპოინტს არ ყიდულობს. ამ მომენტისთვის დამატებითი კომენტარის გაკეთება ამ საკითხზე არ შემიძლია. გურამჩეულიშვილი განმარტავს, რომ დაზარალებულების დაკმაყოფილება არა მხოლოდ ემკვადრატს, არამედ სხვა კომპანიებსაც, მისივე განმარტებით დაინტერესებულ კომპანიებსა და ცენტრპოინტს შორის მოლაპარაკებებს შუამავალი კომპანია მართავ, რომლის შესახებ ინფორმაციას ჯერ არ გვაწვდიან. ჩვენ აქტივებს და მათთანაც ვალდებულებებს. გაიგების დეტალები ცოტა ხანში იქნება არსებული და ზუსტად ემკვადრატი რა სახით იქნება მონაწილე და კიდე რომელი კომპანიები იქნებიან ამის მონაწილე. ძალიან მალე გაიგებს. არ არის მარტო ემკვადრატი. ემკვადრატი არის მესამე მხარე, რომელთანაც კონკრეტულად ცენტრპოინტს არა მოლაპარაკება საშუალო კომპანიასთან გვექნება. ის კომპანია, რომელიც გადაიბარებს ჩვენ აქტივებს, ესე გადაიბარებს ჩვენ ვალდებულებებს და იმ ვალდებულებების შესრულება ევალება 3 წელიწადში. ასეც რის გარანტიებსაც ეს კომპანია დებს. 28 სექტემბერს გურამჩეულიშვილმა ჟურნალისტებს განუცხადა, რომ ცენტრპოინტი გაიყიდა და ამასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები დასრულებულია. მისივე თქმით, კომპანიის გაყიდვის მთავარი პირობა დაზარალებულების დაკმაყოფილება და აქედან გამომდინარე მაიარ ჩეულიშვილისა და რუსუდან კერვალიშვილისთვის საპროცესო შეთანხმების გაფორმებაა. ამ განცხადებიდან ერთი კვირა გავიდა და როგორც ახლა მოისმინეთ, ჩეულიშვილიდან გასვლისების პროცესი არ დასრულებულა. მე მაინც იმედი მაქვს, რომ გუკარჩეულიშვილი დღეს იპოვის დროს და საქმის კურსის პირდაპირ ეთერში ჩაერთვება დღის ამ საათზე, როგორც ეს ბექა ბაციკაძის ანონსიდან მოისმინეთ. ამასობაში კი მარიამ ვალიშვილმა ენერგეტიკის მინისტრის მოადგილეს თანამდებობა დატოვა. მინისტრის ყოფილი მოადგილე მარიამ ვალიშვილი თანამდებობის დატოვების მიზეზებზე არ საუბრობს, თუმცა ბიზნეს მედია საქართველომ როგორც გაარკვია, მინისტრის ყოფილი მოადგილე შემოთავაზებებს არც კერძო სექტორიდან უჩივის და არც საკუთარი საქმის წამოწყებას გამორიცხავს. მარიამ ვალიშვილი მინისტრის მოადგილის თანამდებობას 2008 წლიდან იკავებდა, აი რაც შეეხება მის შემცვლელს ენერგეტიკის მინისტრის ილია ელოშვილის ახალი მოადგილე სავარაუდოდ USAID-ის პროექტებში ენერგეტიკისა და წყლის კომპონენტის ხელმძღვანელი გიორგი ჩიქოვანი იქნება. ჩვენი ინფორმაციით სამინისტროსა და ჩიქოვანს შორის შეთანხმება უკვე მიღწეულია. ამ საკადრო სიახლეს თავად ენერგეტიკის სამინისტროში არ ადასტურებენ, თუმცა როგორც გიორგი ჩიქოვანმა განაცხადა, მან შეთავაზება მიიღო. დღევანდელი მდგომარეობით სამინისტროს ოფიციალური ინფორმაციით უწყებაში ილია ელოშვილის ორი მოადგილე მუშაობს, ერთ-ერთია რომეო მიქაუტაძე, რომელიც 2013-17 წლებში გესაქრუს ენერგოს გენერალური დირექტორის თანამდებობას იკავებდა. უკვე ერთის მაგერად ორი ახალი მოადგილე შეივსო ილია ელოშვილმა და ენერგეტიკის სამინისტრომ
თავისი რიგები. ამასობაში სტატისტიკის ეროვნული სამსახური 2017 წლის უმუშევრობის კვარტალურ მაჩვენებლებს არ გამოაქვეყნებს. ირკვევა, რომ 2017 წლის უმუშევრობის კვარტალური მაჩვენებლების შესაძლოა საერთოდაც არ გამოქვეყნდეს, მაგრამ აი უმუშევრობის 2017 წელზეა საუბარი. წლიურ დონეს კი სტატისტიკის ეროვნული სამსახური 2018 წლის გაზაფხულზე გაასაჯაროებს. რა თქმა უნდა, გაჩნდა კითხვები და ამ კითხვებზე საპასუხოდ საქსტატში გითხრეს, რომ თუ 2017 წლამდე საქსტატი მოსახლეობის ეკონომიკური აქტივობის სტატისტიკა შინამეურნეობის ინტეგრირებული გამოკვლევის საფუძველზე აწარმოებდა, მიმდინარე წლიდან ამ გამოკვლევის სამუშაო ძალის მოდული გამოეყო. ამ ყველაფრის ერთად თუ გავითვალისწინებთ, აღმოჩნდა, რომ 2017 წლის მეორე კვარტლის მონაცემები შედარებადობის პრობლემა შეიქმნა წინა წლის ანალოგიური კვარტლების მონაცემებთან. ამას არ აქვს მნიშვნელობა, ამას არ აქვს აბსოლუტურად მნიშვნელობა. მნიშვნელობა იმას აქვს, რომ ის თუ სხვა აღწერაზე არის დაყრდნობილი, სხვა დიზაინზე არის დაყრდნობილი და ეხლა მასწვლი, თქვა მოსახლეობის სხვა რაოდენობაზეა დაყრდნობილი, სხვადასხვა აღწერებით არის. მათ შორის მე უნდა აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ 2014 წელმა რო აჩვენა კლება და მათ შორის სტრუქტურის ცვლილება მოსახლეობაში, საქსტატი ეხლა გაეროს მოსახლეობის ფონდთან ერთად მუშაობს და გაეროს მოსახლეობის ფონდის ექსპერტებთან ერთად მუშაობს, რომ მოხდეს 2014 წლიდან უკან მონაცემების გადაანგარიშება. ანუ 2014 წლის აღწერის მონაცემები ჩვენ ვიდეოს ვებგვერდზე, ახლა 13-ის, 12-ის და უნდა გადაანგარიშდეს უკან. რომ ერთ დღეში ხო ვერ მოხდებოდა 15%-ის კლება, ესე იგი სადღაც იყო მოსახლეობის კლება, ხო? წავიდეს უკან. შესაბამისად, მოსახლეობა ეხლა ამ კლევიდან, ახალი კლევიდან რაც მივიღეთ ძველიდან, უკვე შედარებადი გახდება. საქსტატთან კონტაქტის შემდეგ გუშინდელ ეთერში საქმის კურსში რომან კაკულიასთან საუბრისას გაირკვა, რომ დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე საქსტატი ხელმძღვანელობას პარლამენტში დაიბარებს. რომან კაკულია 2017 წლის უმუშევრობის კვარტალური დონის გამოქვეყნებასთან დაკავშირებული კალენდრის შეცვლის გამო საქსტატისგან დეტალურ განმარტებას ითხოვს, როგორც საქმის კურსს რომან კაკულიამ განუცხადა, საქსტატის განმარტებები საზოგადოებისთვის გასაგები უნდა იყოს. პირველი რეაქცია რაც მქონდა ამ ინფორმაციასთან დაკავშირებით, რომელიც საქსტატმა გააუცელა და მის ხელმძღვანელობას მინდა მივმართო, ვისარგებლო თქვენი ეთერით და მე კომენტებში ვთხოვ, რომ მოვიდნენ, რომ როდესაც ისეთი განმარტებას აკეთებენ, ეს განმარტების ტექსტი არ უნდა იყოს ისეთი, რომ მათმა თანამშრომლებმა და აუცილებლად ამ საქმეში ღრმად ჩახედულმა ადამიანებმა გაიგონ მარტო. არამედ სრულად საზოგადოებისთვის უნდა იყოს გასაგები მარტივი ენით, თუ რა არის ძირითადი мотиваცია ამ ცვლილებებს. ასე რომ პირველი თხოვნა მათ მიმართ ეს მეკნებოდა. ცხადი ახლა ის ეჭვი ადამიანს გაუჩნდება, რა თქმა უნდა, როდესაც რაღაცა იცვლება, მაგრამ ამიტომ განმარტება უნდა იყოს იმდენად ლოგიკური, რომ შენაურ ლოგიკაში დაინახო ავსებითად გონივრული მარცვალე. კიდევ რა უნდა იყოს გასაგები საქართველოს საქმიანი საზოგადოებისთვის და იმედია, რომ პარლამენტის კომიტეტის თავმჯდომარე და შესაბამისად ყველანი, ვისაც ეს ხელმწიფებად მოსთხოვენ პასუხს აიმისოთ, რომ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური სტატისტიკა იქნება თუ ძირითადად სხვა სისტემები მაქსიმალურად გამჭვირვალე იყოს. და საერთოდ რა თემების გაშუქებას ვაპირებთ დღეს, მოდი ვნახოთ დღევანდელი საქმიანი დილის ანონსი. ოქტომბერს ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად საქმიანად იწყებენ. არჩილ ჩხოტოვა, საქართველოს უროლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი, ლაშა გზირიშვილი, ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვის და ფინანსური განათლების დეპარტამენტის უფროსი, ლიკა კაციტაძე, სახალხო უნივერსიტეტთა გერმანული ასოციაციის DV International-ის საქართველოს ოფისის დირექტორის მოადგილე, დავით ჯიქია, ამავე უნივერსიტეტის საქართველოს ოფისის ზრდასრულთა განათლების პროექტების კოორდინატორი და მარიანა მორგოშია, სააგენტოს აწარმოე საქართველოში დირექტორი. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპირველზე. არ ვიცი რამ გამახსენა რა შუაში იყო, ეს ამბავი მინიმუმ ფიმინის მომგვრელია. ქართველებს აბა ეხა როგორ დაგტოვებდნენ უყურადღებოთ ჩვენი ერთმორწმუნე მეზობლები, იტალიის ვეტერანი ფეხბურთელები. თბილისის შემდეგ ჩეჩნეთის რესპუბლიკის დედაქალაქ გროზნოში ვლადიმირ პუტინის 75-ე დაბადების დღეზე ამხანაგურ მატჩი ითამაშებენ. ღონისძიება 7 ოქტომბერს არის დარგეგმილი. ინფორმაციას ჩეჩნეთის მთავრობის ადმინისტრაცია აუცილებს.
თამაში მონაწილეობის მისაღებად, რომელიც ახმად არენაზე გაიმართება, რუსული და იტალიური ფეხბურთის ლეგენდები ჩამოვლენ, ნათქვამია ამ ოფიციალურ განცხადებაში. ჩეჩნეთის გუნდი ლიდერს თავად რესპუბლიკის პრეზიდენტი რამზან კადიროვი ჩაუდგება სათავეში. მასთან ერთად გუნდში რუსი ფეხბურთელები ალექსანდრ კაჯაკოვი და ვალერი კარპინი იქნებიან. აი რაც შეეხება იტალიის გუნდს, ჩეჩნეთის მთავრობის ადმინისტრაციამ მხოლოდ 3 ფეხბურთელის ვინაობას ასახელებს: სტეფანო ფიორე, მასიმო ოდო, სალვატორე სკილაჩი. ძალიან მაინტერესებს ახმატოს რო დაინახავენ კაპიტანად მოწინააღმდეგე გუნდში. ნეტა ვინ მოიგებს ამ თამაშს? მიუხედავად იმისა, რომ მედიაში ტირაჟირებს ინფორმაცია, რომ საქართველოს თუ საკუთარი მეგობრის მხარდასაჭერად ჩამოსული იტალიელი ვარსკვლავები აპირებენ შემდგომ გადასვლას, გარდა ერთი მოთამაშისა არ დასტურდება მონაწილეობა, თუმცა დაველოდოთ მოვლენების განვითარებას და ვნახოთ თუ იტალიელი იქნება თუ ბრაზილიელი თუ რა ეროვნების აღიარებული ვარსკვლავები მიიღებენ მონაწილეობას ვლადიმერ პუტინის იუბილეს აღნიშვნაში ახმად არენაზე რამზან კადიროვის მოწვევით. მოკლედ, მედია კიდევ ერთ რაღაცას ცდილობს, იგი ცდილობს გაარკვიოს თუ რა დაждდა თბილისში ჩატარებული მატჩი, რომელმაც რასაც ვუცქირე ტელეეკრანებიდან ძალიან ბევრი მაყურებელი და გულშემატკივარი ასიამოვნა როგორც დინამო არენაზე, ასევე ტელევიზორებთან. ფეხბურთის ვარსკვლავები საქართველოსთვის, ანუ რეალურად რა ბიუჯეტი დაждდა, დიდი ალბათობით ინფორმაციას, რომელსაც ჩვენ ვთხოვთ, ხარჯები სრულად დაფარული იყო სპონსორების მიერ, რომლებიც ცხადია და ეს მათი უფლება არ გაამჟღავნებენ ფინანსურ დეტალებს თუ რა დაждდა ერთი თვითმფრინავი ვარსკვლავების საქართველოში ჩამოყვანა. აი რა ხარჯები გაწია ფეხბურთის ფედერაციამ და გაწია თუ არა საერთოდ, იმედია ამ დღეებში ლევან კობიაშვილი მოიცლის ჩვენთვის და ჩვეულად საქმიანად ისაუბრებს ამ და სხვა თემებზე ეკაბაციკაძესთან და საზააბაშიძესთან ერთად. ამასობაში და კარგი ხანია უკვე ანა ლაპიაშვილი ჩამომიერთა. ანა, დილამშვიდობის, რა გაქვთ მზადებული დღევანდელ დღეს? დილამშვიდობის გიორგი, ვეცდები საქმიანად გავაგრძელო მისალმების ეს ნაწილი და მინდა ერთი სტატიის შესახებ მოგაწოდოთ ინფორმაცია. საქართველოს ტურიზმის სტრატეგია შედეგების მიღებას იწყებს. ამ სათაურით გამოაქვეყნა სტატია Forbes-ის სათავო ოფისმა ვებგვერდზე, რომელშიც ქვეყნის ტურისტულ პოტენციალზე და ამ პოტენციალის ძალიან სერიოზულ გამოყენებაზეა საუბარი, როგორც თავად წერილის ავტორი პირველივე წინადადებაში აღნიშნავს. რამდენად სერიოზულია საქართველოს დამოკიდებულება ტურიზმის მიმართ, ამის შესახებ სურვილებს, როგორც სტეფან რაბინოვი წერს, ჯასპერ ბლეიქ შეუძლიათ კითხონ, როგორც ჩანს, ჰოლანდიელი ტურისტისათვის მოწყობილმა პრემიერ-მინისტრის დახოდრებით დაბეჭდილება ოკეანის გადაღმაც მოახდინა. არის კულინარიულ მიმართულებას დაკლებია ტრადიციული დაბეჭდილებები, მით უმეტეს რომ როგორც ავტორი აღნიშნავს ამავე წერილში, ქართული ნაციონალური კერძების შესაფასებლად საგანგებო ვებგვერდიც არსებობს, სადაც შეგიძლიათ აერჩიოთ ხინკალი უფრო გემრიელია თუ წიწილა ჩქმერულად. აი, ნამდვილის 8 საათზე ნუ გადაარევ ხალხს ჩქმერულით და ხინკალით უკაცრავად Forbes-ისთვის მაინც ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკად ვრჩებით. მე მოპატიეთ, ეთყობა ბოლომდე კარგად ვერ მემუშავე. არა უშავს, ყველაფერი წინა აქვთ. ასე მოიხსენიებს ავტორი საქართველოს, თუმცა არც ის აჭრობის სფეროებში ახალი კონტაქტებისა და თანამშრომლობისათვის ახალი იდეების მოძიებას ეწყვნებოდა. კეთი ბოჭორიშვილი საქართველოში განხორციელებული პროექტის მნიშვნელობაზე და არსებულ შესაძლებლობაზე ესაუბრა, იქ მასპინძლებს კომპანიის ცნობით კი ვიზიტის ფარგლებში შვეიცარიაში საქართველოს საელჩოს ხელშეწყობით დაგეგმილია ასევე 10-მდე მნიშვნელოვანი ბიზნეს შეხვედრა, როგორც ლოჯისტიკურ, სატრანსპორტო და სამრეწველო საქმიანობით დაკავებულ სხვადასხვა მულტინაციონალურ კომპანიებთან. ამბროლაურის აეროპორტში საჰაერო მოძრაობის მართვის შენობის მშენებლობა მიმდინარეობს. საქაერო ნავიგაციაში ამბობენ, რომ ამბროლაურის აეროპორტში სამეთვალყურეო კოშკის და მეტეოროლოგიური სადგურის მშენებლობა 2017 წლის ივნისში დაიწყო და სულ მალე უნდა დასრულდეს. შენობის პროექტი საქაერო ნავიგაციის თანამშრომლებმა თავად შეიქმნეს. სამშენებლო სამუშაოებს კი ტენდერში გამარჯვებული კომპანია დაგიახორციელებს. ახალი შენობის აშენებამდე, რომელიც თავის მხრივ წლის ბოლომდე იგეგმება. მშენებლობის დასრულების შემდეგ კი საჰაერო მოძრაობის მართვის ახალი ცენტრი უკვე თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისი სისტემით უნდა აღიჭურვოს. სისტემების შესაძენად საქაერო ნავიგაციამ საერთაშორისო ტენდერი უკვე გამოაცხადა.
აჭარის ტურიზმის დეპარტამენტმა რეგიონის ტურისტული პროდუქტები იაპონიის საერთაშორისო ტურისტულ გამოფენაზე IATA Tourism Expo Japan 2017-ზე წარადგინა. როგორც აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტში ამბობენ, დეპარტამენტი თავის მხრივ გამოფენაში საქართველოს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან და ტურისტულ კომპანიებთან ერთად იღებდა მონაწილეობას. რეგიონი მსოფლიოში ყველაზე მასშტაბურ გამოფენაში, რომელიც 130 ქვეყნის 1310 ტურისტულ კომპანიას და ორგანიზაციას მასპინძლობს, მეორედ იყო წარმოდგენილი. გამოფენას 3 დღის განმავლობაში 191,500 ვიზიტორი ჰყავდა. Fitch Ratings-ი თბილისში ყოველწლიურ კონფერენციას გამართავს. ღონისძიება 10 ოქტომბერს არის ჩანიშნული Redison Blue Iberia-ში 10-ის ნახევარზე. ამ კონფერენციაზე საქართველოს სუვერენულ რეიტინგზე, პერსპექტივებზე, ძლიერ და სუსტ მხარეებზე იქნება მსჯელობა. ასევე მიმოიხილავენ საბანკო სექტორს და წარმოადგენენ Fitch-ის ხედვას, სად არის საქართველოს ეკონომიკის მომავალი. კონფერენციაში მონაწილეობას კი Fitch Ratings-ის წარმომადგენლები, სავალუტო ფონდის მუდმივი წარმომადგენელი საქართველოში ფრანსუა პეშო, ფინანსთა მინისტრის მოადგილე ნიკოლოზ გაგუა, საფონდო ბირჟის გენერალური დირექტორი გიორგი ფარესიშვილი და სების წარმომადგენელი მიიღებენ. დისკუსიაში ასევე ჩაერთვებიან TBC კაპიტალის ახალი ხელმძღვანელი სილქნეტის, გალტენ ტაგარტისა და GVP-ის წარმომადგენლები. საქართველოს სადაზღვევო ჯგუფმა საქართველოს რკინიგზის მიერ სამედიცინო დაზღვევაზე გამოცხადებულ ტენდერში გაიმარჯვა. კომპანიამ რკინიგზასთან სამედიცინო დაზღვევაზე 1-წლიანი ხელშეკრულება გააფორმა. ტენდერის პირობების თანახმად ჯგუფი სამედიცინო დაზღვევის პროდუქტს თავაზობს რკინიგზის და მისი შვილობილი კომპანიების თანამშრომლებს და მათ ოჯახის წევრებს. პირობების მიხედვით გამარჯვებული კომპანია 30,000 ადამიანს დააზღვევს და ამისთვის 1-წლიან სერვისში დაახლოებით 5 მილიონ ლარს მიიღებს. რაც როგორც კომპანიაში განმარტავენ, კერძო სადაზღვევო სქემით დაზღვეული ადამიანების 6-7% შეადგენს. კომპანიის დამფუძნებლის და გენერალური დირექტორის განცხადებით კი კომპანია ასევე აპირებს არასიცოცხლის დაზღვევის მიმართულებითაც აქტიურ ოპერირებას. ევროკავშირი ჩრდილოეთ კორეასთან მიმართებაში სანქციების გამყაცრებაზე მუშაობს. გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა ბრიფინგზე გააკეთა ამის შესახებ განცხადება. ფედერალური მთავრობის პოზიცია ის არის, რომ მხარს უჭერთ კონფლიქტის დიპლომატიური გზით გადაჭრას. ეს ერთადერთი გადაწყვეტილებაა. ჩრდილოეთ კორეისაგან ვითხოვთ მოლაპარაკებისთვის მზაობა გამოხატოს. ევროკავშირი ჩრდილოეთ კორეის წინააღმდეგ სანქციების გამყაცრებაზე მუშაობს, ამბობს გერმანიის საგარეო უწყების წარმომადგენელი. მან ასევე აღნიშნა, რომ ამ სანქციების დაწესება არ არის თვითმიზანი და მხოლოდ ეკონომიკური წნეხის გასახორციელებლად გამოიყენება, რამაც ფხენიენს უნდა უბიძგოს მონაწილეობა მიიღონ მოლაპარაკებაში. 1 ოქტომბერს კი გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა ჩრდილოეთ კორეას მოუწოდა შტატების შეთავაზება ბირთვული პროგრამის შესახებ მოლაპარაკებებში მონაწილეობის შესახებ მიიღოს. ჟურნალმა Vanity Fair მსოფლიოს ყველაზე გავლენიანი ადამიანი დაასახელა. რეიტინგში დასახელებული არიან IT ინდუსტრიის, კინოს, შოუ ბიზნესის წარმომადგენლები, მეწარმეები და ფინანსისტები. ზედიზედ უკვე მეორედ მსოფლიოს გავლენიან ადამიანად ამაზონის დამფუძნებელი მილიარდერი ჯეფ ბეზოსი დასახელდა. ამაზონის გარდა ბეზოსი აეროკოსმოსური კომპანია Blue Origin-ის დამფუძნებელიც არის და Washington Post-ის მფლობელი. Forbes-ის ბოლო მონაცემებით კი ბეზოსის ქონება 81,5 მილიარდ დოლარს უტოლდება. რეიტინგში ასევე მეორე პოზიციას იკავებს Facebook-ის დამფუძნებელი მარკ ცუკერბერგი, მესამეზე კი Apple-ის ხელმძღვანელი ტიმ კუკია. პირველ ხუთეულში არიან ასევე Google-ის დამაარსებელი ლარი პეიჯი და Tesla-ს მფლობელი ილონ მასკი. აზერბაიჯანის ცენტრალური ბანკის განკარგულებაში არსებული სავალუტო რეზერვები წელიწადში დაახლოებით $1.35 მილიონი გაიზარდა. ტრენდის ცნობით რეზერვების მოცულობა $5.167 მილიონი შეადგინა. ბოლო ერთ თვეში კი სავალუტო რეზერვები კიდევ $60,300,000-ით გაიზარდა. წლის დასაწყისიდან ეს დაახლოებით 30%-იანი ზრდა. გასულ წელს მეზობელი ქვეყნის ცენტრალური ბანკის რეზერვების 1 მილიარდზე მეტით შემცირება 2015 წელთან შედარებით დაფიქსირდა. რეზერვების შემცირება იყო 2014 წლიდან დაწყებული. აზერბაიჯანის საბანკო მიმოხილვის შემდეგ დრო არის, რომ საქართველოს ეროვნული ვალუტის შესახებაც მოვისმინოთ ინფორმაცია და სულ რამდენიმე წამში ამას უკვე გიორგი გაგვაცნობს.
გუშინდელი ინფორმაციით დოლარი გაუფასურებულია 2 ლარი და 46 თეთრი ღირს გაუფასურდა ევრო, რომლის შეძენა 2 ლარად და 90 თეთრად შეგეძლებათ. გამყარდა თურქული ლირა, იგი 79 თეთრი ღირს და ფუნტ სტერლინგის ფასი კი 3 ლარი და 27 თეთრი გახლავთ. ოქროსფერი 50 თეთრიანი მონეტები წლის ბოლოს მიმოქცევაში ოფიციალურად აღარ იქნება. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობაგიანიდაძემ ეს ბრძანებაც გამოსცა. 2018 წლის ბოლომდე მონეტების გამოცვლა კომერციული ბანკებისა და საქართველოს ეროვნული ბანკის მეშვეობით იქნება შესაძლებელი, ხოლო 2019 წლიდან მხოლოდ საქართველოს ეროვნული ბანკის მეშვეობით. 50 თეთრის ნომინალის მოდიფიცირებული მონეტები ეროვნულმა ბანკმა 2006 წელს გამოუშვა, თუმცა მიმოქცევაში შენარჩუნებულია ძველი დიზაინის მონეტები. 4 ოქტომბერს კი ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ვალდებულებების აუქციონზე 30 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულებების 364 დღიანი ვადიანობის ფასიანი კალდები გაიყიდა. ეროვნული ბანკის ცნობით აუქციონში მონაწილეობა 8 კომერციულმა ბანკმა მიიღო და მოთხოვნამ 88 მილიონი ლარი შეადგინა. კიდევ ერთი ინფორმაცია უნდა დავამატო, გიორგი, ამ ნაწილს აგვისტოში საქართველოსთან საზღვარგარეთ 19,400,000 ამერიკული დოლარია გაგზავნილი, რაც წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით გაზრდილი მაჩვენებელია. გასული წლის აგვისტოში ქვეყნიდან საზღვარგარეთ სულ 17,300,000 დოლარი იყო გადარიცხული. ამ თანხიდან ყველაზე დიდი წილი კი რუსეთზე მოდის. აგვისტოში საქართველოსთან რუსეთში 8,5 მილიონი დოლარი გადაირიცხა. აგვისტოშივე რუსეთიდან ქვეყანაში 40 მილიონი დოლარია შემოსული, 2 მილიონი დოლარი გადაირიცხა უკრაინაში და ამავე პერიოდში უკრაინიდან 2,100,000 დოლარია გადმორიცხული. 1,600,000 დოლარი თურქეთში გადაირიცხა და საქართველოში განხორციელებულმა ფულადმა გზავნილებამ თურქეთიდან 9,700,000 დოლარი შეადგინა. 827,000 დოლარია აზერბაიჯანში გადარიცხული და აზერბაიჯანიდან უკან 1,300,000. 623,000 საქართველოსთან საბერძნეთში და საბერძნეთიდან საქართველოში კი ბევრად მეტი 11,400,000 დოლარია ჯამში გადმორიცხული. მოკლე რეიტინგი რო წარმოვადგინოთ, მაინც Forbes-ის ინფორმაციაა. Forbes-კი რეიტინგები უყარს. ფულადი გზავნილების მოცულობა აგვისტოში შემობატონო. ოღონდ გადარიცხვათა სისტემების მიხედვით აი ესე გამოიყურება. პირველ ადგილზე მაინც ზალატაია კარონა არის, ეს არის მთლიანი მოცულობის გადარიცხვების 25%-ზე მეტი და თანხებში ეს არის 30,600,000. მეორე ადგილზე Western Union-ია, თითქმის 23,5 მილიონი დოლარი და მას მთლიანი მოცულობის გადარიცხვების თითქმის არა 19,3% უკავია. აი მერე უკვე მოდიან ეგრეთ წოდებული მესამე ადგილოსნები, ეს არის Unistream-ი, Intel Express-ი, კონტაქტი, MoneyGram-ი, RIA და RICOGRAM-ი ასრულებს რეალურად ამ რეიტინგს. ამ შემთხვევაში რომ მივხვდეთ, პირველ და მეორე ადგილს შორის და მესამე ადგილს შორის, მესამე ადგილოსანის აქვს დაახლოებით 15 მილიონიანი გადარიცხვები და რეალური დაშორება საკმაოდ დიდია. როგორც გითხარით, RICOGRAM-ი ასრულებს ამ ეგრეთ წოდებულ რეიტინგს. ამინდის პროგნოზის დროს დგება, რომელსაც სულ რამდენიმე წამში ანნა წარმოგიდგენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. როგორც გრძელვადიანი პროგნოზიდან ვიცით, დღეიდან წვიმები მაინც უნდა შეწყდეს, თუმცა ნახოთ როგორი იქნება დღის განმავლობაში ტემპერატურა დედაქალაქში და არა მხოლოდ. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციის მიხედვით, ამინდი ძირითადად განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მდგარი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გადმონაცვლებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, თუმცა უმეტესად უნალექოთ და შესაძლოა ზოგან იყოს ნისლი. აღმოსავლეთ მიმართულების ქარი იქროლებს და ზოგან დრო გამოშვებით გაძლიერდება კიდეც. აი, სოხუმში უნალექოთ ჩაივლის დღე და 21 გრადუსი დაფიქსირდება. ბათუმში 1 გრადუსით ნაკლები 20 გრადუსი იქნება ისევე როგორც ქობულეთში. ქუთაისში კი 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ზუგდიდში 24 გრადუსი დაფიქსირდება და ოზურგეთში 23. ონში 18 გრადუსია ნავარაუდები, გორში 20 გრადუსი და ცხინვალში 19 გრადუსი. მარნეულში 14 გრადუსი იქნება და რუსთავში 15 გრადუსი. ახალციხეში კი 20 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა ისევე როგორც ბორჯომში.
ბაკურიანში 13 გრადუსი იქნება, ახალქალაქში 12 და სტეფანწმინდაში 4 გრადუსი, მიუხედავად იმისა, რომ მაინც უნალექო დღე არის მოსალოდნელი წინა დღეებისგან განსხვავებით, როცა მცირე თოვლი იყო პრინციპში. თელავში უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე, თუმცა დილით ნისლია შესაძლებელი და 17 გრადუსი იქნება. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში ღრუბლიანობა დრო გამოშვებით მოიმატებს, მაგრამ აქაც არ უნდა ველოდოთ დღის განმავლობაში წვიმას. შესაძლოა იყოს ნისლიც, იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ტემპერატურა მაქსიმუმ 17 გრადუსამდე გათბება. მადლობა ანას, ვიმზადებით უკვე პირველი ბლოკისთვის, საინფორმაციო ბლოკის და პროლოგის შემდეგ საქმიანი დილისა. სტუმრებიც უკვე საქმიანი დილის კულისებში ირევიან. რეკლამა გემოვნების ამბავია, მაგრამ რაც გქონდეთ საკმაოდ საინტერესოა TV პირველზე. დაგველოდეთ სულ რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში ვარ. ოქტომბერი განსაკუთრებით აქტიური თვე გამოდგა. თბილისი ამჯერად სტუმარი მედიკოსების მასპინძელია. 6-7 ოქტომბერს ევროპის უროლოგიის საბჭოს სესია შედგება. საბჭოს სხვადასხვა ევროპულ ქვეყანაში ყოველწლიურად იკრიბება და მომდევნო წლის განვითარების გეგმებსა და პერსპექტივებზე საუბრობენ და განიხილავენ. ნამდვილად გამონაკლისი არც წლევანდელი წელი გახლავთ სესიაზე 50-მდე დელეგატს შესაძლოა მეცაც ევროპის სხვადასხვა ქვეყანიდან ელიან. სესიაზე მთავარი საკითხი საქართველოში პოსტდიპლომური განათლების სისტემის რეფორმირება იქნება. საქართველოს ასოციაციას ევროპის უროლოგიის საბჭოსთან ერთად, რომელიც ჩვენს ქვეყანაში სფეროს სწავლებისა და სერტიფიცირების პროცესს გააუმჯობესებს. რა პრობლემები გვაქვს? უბრალოდ მოდი ესე ვთქვათ, რა უნდა გამოვასწოროთ? ვსტუმრობთ მასპინძლობთ. მასპინძლობთ ბატონ არჩილ ჩხოტუას, საქართველოს უროლოგთა ასოციაციის პრეზიდენტს დილა მშვიდობის. გამშვიდობით, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელებს. მადლობა დაპატიჟებისთვის. მინდა გითხრათ, რომ პირველ რიგში მინდა ხაზი გავუსვა, რომ ეს ღონისძიება არის უმნიშვნელოვანესი, მე ვიტყოდი, მოვლენა ქართული უროლოგიის და საერთოდ ზოგადად ქართული მედიცინისათვის რამოდენიმე მიზეზის გამო. საქართველოს უროლოგთა ასოციაცია არის ევროპის უროლოგიის საბჭოს სრულუფლებიანი წევრი. მინდა მსმენელს უთხრა, რომ ყოფილი პოსტსაბჭოთა სივრციდან ფაქტიურად მხოლოდ ბალტიისპირეთის რესპუბლიკები და საქართველო ვართ ამ ძალიან პრესტიჟული ევროპული ორგანიზაციის და საბჭოს წევრი, სხვა რესპუბლიკები არ არის. სწორედ ამაზე მოგახსენებთ ახლა ორი სიტყვით. აღნიშნული საბჭოს ფორმატში ჩვენ ძალიან ინტენსიურად მუშაობთ ქვეყნის შიგნით იმისთვის, რომ გავაუმჯობესოთ ჩვენი ექიმების, ამ კონკრეტულ შემთხვევაში უროლოგების განათლების დონე, მათი ცოდნის დონე და ამ შემდეგ. ბოლო 2 წლის განმავლობაში საქართველოს უროლოგთა ასოციაციამ საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად განახორციელა რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი, მე ვიტყოდი, რეფორმა, სწორედ ექიმების პოსტდიპლომური განათლების გაუმჯობესების მიმართულებით. ეს გულისხმობდა როგორც ექიმების სერტიფიცირების პროცესს, მათი გამოცდების პროცესს და ასე შემდეგ. მე ვიტყოდი და ვფიქრობ დარწმუნებული ვარ, სწორედ აი ამ აქტიური მუშაობისა და ქმედებების გამო გადაწყვიტა ევროპის საბჭომ წელს თავისი გასვლითი სესია გამართოს სწორედ საქართველოში, სწორედ თბილისში. გასული წლის სესიის შედეგი არის? ეს გადაწყდა 2 წლის წინ. ჩვენ ამ პროექტზე, ამ ღონისძიებაზე მუშაობთ 2 წელზე მეტია უკვე ევროპის საბჭოსთან, მათთან ყოველწლიური შეხვედრების დროს ჩვენი ასოციაციის 2 დელეგატი, 2 წევრი არის ევროპის საბჭოს დელეგატები სხვა კომისიებში, ეს გახალთ ბატონი გიორგი მანაგაძე და თქვენი მონამორჩილი. ჩვენ ვართ საგამოცდო კომისიისა და აკრედიტაციის კომისიის სრულუფლებიანი წევრები და ყოველწლიურად აი ესეთ მუშა დისკუსიურ შეხვედრებში ვარწმუნებდი ჩვენ ევროპელ კოლეგებს, რომ უპრიანი იქნებოდა და კარგი იქნებოდა მათ გამართება. სესია რას გაძლევთ თქვენ პროფესიულ ნაწილში და ზოგადად ამ დარგს რას აძლევს თუ ის საქართველოში გაიმართებდა თუ აქტიურად ვიღებთ ისეთ სხვა ქვეყნებში მონაწილეობას რა დადებითი ექნება წელს საქართველოში გამართვას ამ სესიის? ეს ძალიან კარგი შეკითხვა. დიდი მადლობა. სტუმრების მასპინძლობის გარდა. სპეციფიკის გარეშე რასაც ბატონი არჩილი შეესწრებს. გიცნობთ ჯერ თქვენ. პირველ რიგში ეს არის პოლიტიკური მხარდაჭერის აქტი ქართული უროლოგიისთვის, მე ვიტყოდი საქართველოს უროლოგთა ასოციაციისთვის პირველ რიგში და მე ვიტყოდი ქართული მედიცინისთვის. ამას გარდა ეს არის დიდი ნდობის გამოხატულების აქტი ქართული მედიცინისთვის. ეხლა მსმენელს რომ უფრო დეტალურად აუხსნათ, რას მოიტანს ეს, ვთქვათ, რიგითი მოქალაქისათვის, მოგახსენებთ იმას, რომ ჩვენ ამ შეხვედრის ფარგლებში დაგეგმილი გვაქვს სწორედ ჩვენი ამ რეფორმის 2 წლის წინ დაწყებული რეფორმის კიდევ უფრო გაღრმავება, გაგრძელება და რაღაც ერთი მნიშვნელოვანი ეტაპის დაფინალება, რომელიც გულისხმობს უროლოგების და იმედი გვაქვს შემდგომში უკვე ქართული ექიმების პოსტდიპლომური განათლების გაუმჯობესებას
უმრავლესობას და მე ვიტყოდი ევროპიზაციას. რას გულისხმობს ეს? ევროპის უროლოგიის საბჭოს აქვს ერთიანი გამოცდები ევროპული, რომლის შედეგადაც გაიცემა ერთიანი ევროპული სერტიფიკატი უროლოგიაში, ეს მარტივად რომ თქვა. აღნიშნული სერტიფიკატის მიღება შეუძლია ევროპის ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქეს, რომელიც გაივლის და ჩააბარებს ამ გამოცდებს. საქართველოში ჩვენ შიგნით გვაქვს ჩვენი ეროვნული გამოცდები, რომელსაც ჩვენი რეზიდენტები, თქვათ, უროლოგიის და კურსის დამთავრების შემდეგ გადიან, აბარებენ და იღებენ სერტიფიკატს. ჩვენი რეფორმის მიზანია მოვახდინოთ ამ ორი გამოცდის, ამ ორი სისტემის სინქრონიზაცია ისე, რომ ქართველმა რეზიდენტებმა რეზიდენტურის კურსის დამთავრების შემდეგ ჩააბარონ ერთი ევროპული გამოცდა და ამის შედეგად მიიღონ ორივე სერტიფიკატი, როგორც ქართული საქართველოს ეროვნული, ისე ევროპული სერტიფიკატი, ფაქტიურად საერთაშორისო სერტიფიკატი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი ბრჭყალებში მე ვიტყოდი ძალა და გავლენა ამ სფეროში ევროპის ფარგლებში. ფლობს რა ევროპულ სერტიფიკატს? უროლოგს უკვე შეუძლია მისთვის უკვე პრაქტიკულად ყველა კარიერა ევროპის ნებისმიერ კლინიკაში. მას შეუძლია წავიდეს ყველანაირი მიზნით, მას შეუძლია წავიდეს როგორც სტუმრად, მას შეუძლია და იმუშაოს იქ, ხანმოკლე, ხანგრძლივი თქვათ სამუშაო ვიზიტები, ერთობლივი სამეცნიერო პროექტები, კლინიკური პროექტები და ასე შემდეგ. ეხლა რატომ არის ეს მნიშვნელოვანი მოსახლეობისათვის? ცხადზე ცხადია, რომ აბარებს რა ქართველი ექიმი ევროპულ გამოცდას, მისი ცოდნის დონე რამოდენიმეჯერადაც მატულობს. ანუ ის ხდება უფრო განათლებული, უფრო მცოდნე, მე ვიტყოდი უფრო მეტად პროფესიონალი. აქედან გამომდინარე, ყავს რა და მივიღებთ რა რამოდენიმე წლის შემდეგ, ეს არის რაღაც გარკვეული განგრძობითი პროცესი, რამოდენიმე წლის შემდეგ უფრო განათლებულ ექიმებს შესაბამისად მოსახლეობა შეძლებს მიიღოს უკეთესი სამეცნიერო მომსახურება. ანუ ის თქვათ პაციენტების გადინების პროცესი, რომელიც სამწუხაროდ დღეს მიმდინარეობს საქართველოში, ეს იცის და ამაზე დაგეთანხმება თქვენ ყველა ექიმი, ყველა პროფესიონალი. აი ეს არის ერთ-ერთი გზა იმისა, რომ ეს ჩვენ შევაჩერო და პირიქით შემოვატრიალოთ იმ მიმართულებით, რომ მე ვიტყოდი პერსპექტივაში პირიქით უცხოელი პაციენტები ჩამოვიდნენ საქართველოში. სამეცნიერო ტურიზმი არის ტურიზმის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და თქვათ შემოსავლიანი წყარო. ამის კლასიკური და საუკეთესო მაგალითია თურქეთი, ჩვენი დიდი მეზობელი. თურქეთმა მთელი თავის სამედიცინო თქვათ ბოლო წლების განმავლობაში აი ესე გეგმიურად დაგეგმილი რეფორმების შედეგად სამედიცინო ინდუსტრია ბრჭყალებში აქცია სწორედ სამედიცინო ტურიზმის წყარო და ძალიან დიდი შემოსავლის წყარო. თქვენ თუ ირგვლივ მოიხედათ, აუცილებლად ნახავთ თქვენს ირგვლივ ერთ ადამიანს მაინც, რომლის ნაცნობიან თვითონ თურქეთში იყო წასული, ან გამოკვლევაზე, ან სამკურნალოდ, არა იმის სხვა სამედიცინო მომსახურების მიღების მიზნით. ამრიგად ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის კონკრეტული ნაბიჯები, რომელიც ჩვენ გვაქვს კონკრეტული ნაბიჯები, რომელიც უნდა გადაიდგას იმ მიმართულებით და იმისთვის, რომ ქართველი ექიმების ამ კონკრეტულ შემთხვევაში უროლოგების ცოდნა ამაღლდეს, მათი პროფესიონალიზმი ამაღლდეს, ისინი გახდნენ ევროპელები, თავის პროფესიონალები და შესაბამისად უკეთესი სამეცნიერო მომსახურება გაუწიონ. მე ბოლო კითხვას დაგისვამთ და მეც აღარ ვიკითხავ. ამ კონფერენციიდან რა ეტაპზე გადასვლასეულდებით? ამ კონფერენციის კონკრეტული შედეგი რა უნდა იყოს და თქვენი საკითხები, რომელსაც ამ კონფერენციაზე გაიტანდა და რომელსაც ევროპელი კოლეგები მოისმენთ ამ შემთხვევაში რჩევებს, რეკომენდაციებს და გეგმას. ჩვენ გვაქვს დღეს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები დაგეგმილი უმაღლეს ინსტანციებში, სამთავრობო და საპარლამენტო. ჩვენ უნდა შევხვდეთ საქართველოს ჯანმრთელობის დაცვის მინისტრს, ჩვენ უნდა შევხვდეთ საქართველოს პარლამენტის ჯანმრთელობის დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს, ჩვენ შევხვდებით ევროპის საბჭოს პრეზიდენტთან, ვიცე-პრეზიდენტთან და აღმასრულებელ დირექტორთან ერთად და მათ ერთად განვიხილავთ იმ კონკრეტულ ნაბიჯებს, რომელიც ჩვენ გვინდა რომ გადავდგათ იმისთვის, რომ გამომჯობესოთ ჩვენი ექიმების ცოდნა და გამოცდილება და ის ყველაფერი რაზეც ვილაპარაკე. მე ძალიან იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამ ნაბიჯებს გადავდგავთ თავრობის ხარდაჭერით, რა თქმა უნდა, სამთავრობო სტრუქტურებით და გარკვეულწილად მივაღწევთ იმ მიზნებს, რომლებიც დასახული გვაქვს. ამაზე გარდა ეს იქნება ჩვეულებრივი მუშა ორდღიანი პროცესი. იქ არის 4 კომიტეტი, რომელიც პარალელურ რეჟიმში იმუშავებს, ანუ ეს არ არის რაღაც ესეთი სამეცნიერო რამეთ, ეს არის სწორედ მუშა და პოლიტიკური მიზანი და ფაქტიურად ხვალდაზეც საქართველოში, ქალაქ თბილისში დაიგეგმება მედიცინის ამ დარგის განვითარების გეგმა და პერსპექტივა შემდეგი 1 წლის განმავლობაში. ანუ მთელი ევროპის უროლოგიური სამყარო შემდეგი 1 წლის განმავლობაში იმუშავებს და იმოღვაწეებს იმ გეგმით და იმ თქვათ დასახული მიზნებით, რომელიც ხვალდაზე იქნება განხილული ქალაქ თბილისში. ანუ ეს იქნება საქმიანი ხალხის ძალიან საქმიანი შეხვედრა, მე ვიტყოდი 2 დღის განმავლობაში, ამდენად ეს ძალიან ჯდება თქვენი გადაცემის თემატიკაში. მშვენიერი. ბატონო რჩილ, ქართული უროლოგიის სკოლაც რეალურად, რომელიც მრავალწლიანია და საკმაოდ სახელოვანიც, მოდი მე ესე ვიტყოდი. ეტაპი, რომელსაც თქვენ არ აანონსებთ, რომელსაც ფაქტიურად წარმოადგენთ თქვენს ევროპელ კოლეგებთან ერთად. ვინ არიან, ან რა სტრუქტურაა თუ რა ორგანოა მას სერტიფიცირებელი?
რეალურად, რომელიც მომავალში მიანიჭებს ამას ყველაფერს, ანუ სინქრონში ქართულ მენეჯმენტთან თუ არც ვიცი ეგ რეალურად როგორ არის. ანუ მაინტერესებს რა შემადგენლობაა, რომელიც ანიჭებს ამ სერტიფიკატს თუ აი ამ რა ვიცი green card ლამის, რომელიც გაუხსნის სერტიფიკატი. ეს არის სერტიფიკატი, მას ქვია FIBU, Fellow in European Urology, რომელსაც გასცემს სწორედ ევროპის უროლოგიის საბჭომ ის სტრუქტურა, რომელიც დღეს არის ჩამოდიან უკვე დელეგატები და იმუშავებს ხვალდაზე და კონკრეტულად ამ გამოცდას გეგმავს პრაქტიკულ დონეზე ევროპის უროლოგიის საბჭოს საგამოცდო კომისია, რომლის წევრი გახლავართ მე, ერთ-ერთი რა თქმა უნდა. ამ კომისიაში არიან წარმომადგენლები ევროპის ყველა ქვეყნიდან. ეს არის ესეთი მუშა ჯგუფი, რომელიც ყოველწლიურად იკრიბება და იქ განიხილება ძალიან კონკრეტული საკითხები, მაგალითად საგამოცდო ტესტები. ევროპის სერტიფიცირების გამოცდა არის ორეტაპიანი წერილობით და ზეპირი. ჩვენ გვაქვს დღეს საქართველოში მხოლოდ წერილობით. აი რეფორმის კონკრეტულად თუ გაინტერესებთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპია, რომ გავხადოთ ორეტაპიანი. იყოს არა მარტო წერითი, არამედ იყოს ზეპირი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ბევრი მიზეზების გამო, მაგალითად კლინიცის ზეპირ საუბარში უნდა შეეძლოს, თქვათ, რა თქმა უნდა, სრულფასოვანი სურათის ინტერპრეტირება, თქვათ, ეს ამას პირდაპირ კავშირი აქვს მის გონებრივ ინტელექტუალურ დასვენის შესაძლებლობებთან. ანუ ევროპის საბჭოს საგამოცდო კომისია პრაქტიკულად გეგმავს ყველა იმ გამოცდას, რომელიც წელიწადში ორჯერ იმართება ევროპის სხვა ქალაქებში და იქ მთელი ევროპიდან ჩადიან რეზიდენტები, თქვათ, ექიმები, რომლებმაც უნდა გაიარონ ეს გამოცდა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ჩვენ გვინდა რომ გავიტანოთ ბრჭყალებში ამ სესიის შედეგად და ჩვენს სამინისტროსთან ერთად არის, რომ თბილისი გახდეს ერთ-ერთი ქალაქი, სადაც ეს გამოცდები იქნება ჩატარებული იქნება ქართულ ენაზე და ჩვენი რეზიდენტები, ჩვენი ახალგაზრდა სპეციალისტები ქართულად. ამას სესიის თანხმობა სჭირდება. ამას სჭირდება სესიის თანხმობა, რა თქმა უნდა, რომელიც მე მინდა გითხრათ, არ მინდა არაფერი წინასწარ დავაყენო, მაგრამ სიტყვიერად მათთან მუშასაუბრებში მიღწეულია, მაგრამ ასევე ევროპის საბჭო გვეუბნება, რომ ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილობრივი სამთავრობო სტრუქტურების სურვილი და მზადყოფნა, რომ ეს განხორციელდეს. აქ ორივე სტრუქტურა იგულისხმება, როგორც პარლამენტის საკანონმდებლო, ისე სამინისტრო აღმასრულებელი და სწორედ დღეს ორივე სტრუქტურაში გვინდა რომ ჩვენ ერთად მივიდეთ, მათთან გავისაუბროთ და იმედი გვაქვს, რომ გვექნება მათი მხარდაჭერა ამ რეფორმის განხორციელებაში. ბატონო აკაკი და ბატონო მინისტრო, მე იმედი მაქვს, რომ ამ შანს ხელიდან არ გაუშვებ, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ბატონ არჩილ ჩხოტუას და მისი ევროპელი კოლეგების ვიზიტის შემდეგ თქვენგან ჩვენ გვექნება ინფორმაცია საიმისო დასტური, რომ ქვეყნის ადმინისტრაციაც ამ შემთხვევაში გვერდში უდგას საქართველოს უროლოგთა ასოციაციას. ბოლო კითხვა და ვასრულებ, ბატონო არჩილ. მე ვარ ექიმი უროლოგი, ვარ საქართველოს უროლოგთა ასოციაციის წევრი. თუ შეიძლება და წარმოვიდგინოთ, რომ ბეჭედი დაედო იმ ვარიანტს, რაზეც სესიამ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და მსურს რომ ვიყო სერტიფიცირებული ევროპულ დონეზე. ანუ სესიამ მიიღო გადაწყვეტილება, ის რაც მიმართე ხაკაკიზოიძეს და დავით სერგეენკოს, ეს ყველაფერი გააქვთ ამ შემთხვევაში, რა ნაბიჯები აქვს გასავლელი რიგით ქართველ ექიმ უროლოგ გიორგი ისაკაძეს საიმისოდ, რომ მივიღო ეს მხოლოდ გამოცდა არის და ეს პროცედურები თუ სხვა რამ კიდე. ბატონ გიორგი ისაკაძემ თავიდანვე თავისი რეზიდენტურის და სწავლების კურსის დაწყებისთანავე უნდა გადაწყვიტოს და უნდა იცოდეს, რომ მას ეილის საბოლოო ჯამში ძალიან მნიშვნელოვანი და უფრო რთული, მე ვიტყოდი, რთული და ამავე დროს დახვეწილი და მნიშვნელოვანი საგამოცდო პროცესის გავლა იმისთვის, რომ ის იყოს სერტიფიცირებული, ამიტომ ის მთელი ამ ტრეინინგის პროცესში უნდა იყოს უფრო მეტად მომზადებული, უფრო მეტად მობილიზებული, უფრო მეტად კლინიკურად, სამეცნიერო და თეორიულად, ესე ვთქვათ, ნამეცადინეერი და ამისთვის მზადყოფნაში. ეს გაიდლაინები არსებობს, ბატონო არჩილ, ამისთვის? ამისთვის რა თქმა უნდა, ჩვენ ამისთვის ეს გადაწყვეტილების მიღების შემდეგ საქართველოს უროლოგთა ასოციაცია იქნება უშუალოდ ამ პროცესის აღსრულების, ესე ვთქვათ, ავანგარდში. ანუ ჩვენ მოგვიწევს მე ძალიან დიდი სამუშაო. ასოციაციამ უნდა თარგმნოს ეს ტესტები ქართულად. შემდეგ უნდა მოახდინოს მისი ადაპტირება და უნდა შექმნას ამისთვის სხვა ის ბაზისი რა არისთვისაც რის შედეგადაც ვთქვათ ეს რეზიდენტები გაივლიან ამ საგამოცდო პროცესს, სერტიფიკატები და ასე შემდეგ. უნდა მიიღოს უცხოელი დამკვირვებლები, ამ პროცესს ეყოლება უცხოელი დამკვირვებლები. ეს უნდა იყოს ძალიან მეთოდოლოგიურად გამართული პროცესი. ამიტომ ძალიან დიდი სამუშაო იქნება შემდგომში გასატარებელი, რომელსაც საქართველოს უროლოგთა ასოციაცია აუცილებლად გააკეთებს და გვპირდებით რომ გააკეთებს წარმატებით. არჩილ ჩხოტუა, საქართველოს უროლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი გსტუმრობდა საქმიან დილაში. მადლობა მას. მე დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს დღეებში არა მხოლოდ სესიის შედეგები, არამედ რეალურად ის მონაგარი, რომელიც ცხადია
საქართველოს ჯანდაცვის სისტემის მესვეურების მხარდაჭერის შემდგომ უკვე მივიღებთ საიმისოთ, რომ ქართულ უროლოგებს სრულად გაეხსნათ ევროპული მარსერტიფიცირებელი ორგანოები, რეალურად მოხდეს უკვე საქართველოში მათი ლეგალიზება. მადლობა ბატონო არჩილ, საშური საქმეა და მადლობა თქვენ და ასოციაციას იმ საქმისთვის, რასაც რეალურად აკეთებთ ამ ქვეყანაში. და ვიდრე ბატონ არჩილს გავაცილებდეთ, რა სახის სავაჭრო შეთანხმებას უნდა ელოდოს საქართველოს გაერთიანებული სამეფოს მიერ ევროგაერთიანების დატოვების შემდეგ, როგორია ორ ქვეყანას შორის საინვესტიციო ურთიერთობების პერსპექტივა. ძალიან კარგი ინტერვიუ გამოვიდა ჩვენს ჟურნალისტ ნინო კვინტრაძეს, რომელიც ექსკლუზიურად მარკ პრიჩარდს ესაუბრა, იგი სავაჭრო საკითხებში ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის ტერეზა მეის სპეციალური წარმომადგენელია საქართველოში. მოდი ვნახოთ აღნიშნული ინტერვიუ. პირველ რიგში მადლობას გიხდით ინტერვიუზე და თანხმებისთვის. თქვენ საქართველოში დიდი ბრიტანეთის პირველი წარმომადგენელი ხართ, რომელიც სავაჭრო საკითხებზე იმუშავებს. საქართველოსა და ბრიტანეთს შორის სავაჭრო ბრუნვა არ არის დიდი. რა იქნება თქვენი პრიორიტეტული მიმართულება ამ პოზიციაზე? სავაჭრო შესაძლებლობების გასაზრდელად ბევრი წესი არსებობს. გაერთიანებული სამეფო ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ბაზარია მსოფლიოში. საქართველოში ბიზნეს გარემო უმჯობესდება, ეკონომიკა იზრდება, მაგრამ ზრდა მეტი უნდა იყოს და ვფიქრობ, რომ ამას საქართველოს მთავრობაც ამჩნევს. ვიმედოვნებ, რომ გაერთიანებული სამეფო თავის როლს ითამაშებს არა მხოლოდ სავაჭრო საკითხებში, არამედ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებში, ისეთ სექტორებში, როგორიცაა საბანკო სფერო, უძრავი ქონება, წარმოება, განათლება. ყველა ეს სფერო ბრიტანელი ინვესტორებისთვის პოტენციურად საინტერესოა. ფოკუსირება უნდა მოხდეს კონკრეტულ და მიზნობრივ სექტორებზე. შედეგად მხოლოდ პრეზენტაციები და უბრალო საუბრები არ უნდა მივიღოთ, არამედ ჩვენ გვჭირდება ძალიან კონკრეტული შედეგი. ჩემი დანიშვნა პრემიერ-მინისტრის მიერ არის ნიშანი იმისა, რომ გაერთიანებული სამეფო სერიოზულად უდგება საქართველოსთან ვაჭრობის და ორმხრივი ბიზნეს ურთიერთობების საკითხს. გაერთიანებული სამეფო 2019 წელს ევროკავშირს დატოვებს. უნდა ველოდოთ თუ არა ბრიტანეთთან არსებული სავაჭრო შეთანხმების შენარჩუნებას. ბრექსიტის შემდეგ კონცენტრირება უნდა მოვახდინოთ დღევანდელ დღეზე და იმაზე თუ რა უნდა გაკეთდეს უკეთესი სავაჭრო ურთიერთობებისთვის. ბრექსიტი 2019 წელს მოხდება, თუმცა პრემიერ-მინისტრმა ტერეზა მეიმ თავის ბოლო გამოსვლაში განაცხადა, რომ 2 წელი იქნება გარდამავალი პერიოდი. ამიტომ ბოლო თარიღი 2021 წლის აპრილია. ჩვენ არ ველოდებით ამ თარიღს. ჩვენ გვინდა მეტი ინვესტიცია და გაზრდილი სავაჭრო ურთიერთობები უკვე დღეს. საქართველოს უკვე აქვს თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება ევროკავშირთან, ასევე ჩინეთთან, რომელიც უახლოეს პერიოდში ამოქმედდება. მიმდინარეობს საუბარი ამერიკასთან მსგავსი შეთანხმების დადებაზეც. თუმცა ამ პერიოდის განმავლობაში ევროკავშირთან ექსპორტის მკვეთრმატებას ვერ ვხედავთ. როგორ უნდა გამოიყენონ თქვენი აზრით მეწარმეებმა თავისუფალი ვაჭრობის შესაძლებლობები უკეთესად? თქვენ თქვით, ევროკავშირთან ვაჭრობაში მკვეთრი ცვლილება არაა, მაგრამ არის ზრდა და მცირე ზრდა ჯობია იმას, რომ ზრდა საერთოდ არ იყოს. გაკვეთილების მიღება და სწავლა ყოველთვის შესაძლებელია სავაჭრო ურთიერთობებში. საქართველო არის კარგ პოზიციაში, რომ ბრიტანეთსაც ასწავლოს ბევრი რამ. რეგიონში თქვენ ძალიან მჭიდრო სავაჭრო კავშირები გაქვთ პარტნიორებთან, ისეთი როგორიც შესაძლოა სხვა ქვეყნებს არც ჰქონდეთ. დიდ ბრიტანეთს ბევრი სწავლა შეუძლია საქართველოსგან. ჩემი მოვალეობაა, რომ ნებისმიერი ორმხრივი შეთანხმება, რომელიც დაიდება ან უკვე დაიდო იყოს წარმატებული. წარმატებული მაგალითებიც გვაქვს, მაგალითად ქართული მოცვი და მატყლი ბრიტანეთში ექსპორტზე გავიდა. ექსპორტის ზრდისთვის რას ურჩევდით ქართულ მწარმოებლებს? ძალიან მოხარული ვარ, რომ მთავრობამ კომერციული ატაშეების ინსტიტუტის დაფუძნება გადაწყვიტა. გაერთიანებული სამეფო იმ ქვეყნების მოწინავე ადგილზეა, სადაც საქართველოს მსგავსი წარმომადგენელი ეყოლება. ეს ძალიან პოზიტიური მესიჯი და წინ გადადგმული ნაბიჯი ორმხრივი ვაჭრობის გაძლიერების კუთხით სამომავლოდ და მეტი ინვესტიციის მოსაზიდად დღეს. ვთვლი, რომ ბევრად მეტის გაკეთება შეგვიძლია, თუმცა საკუთარი როლი აქვს არა მხოლოდ მთავრობას, არამედ კერძო სექტორსაც. კერძო სექტორმა მთავრობასთან ერთად მეტი უნდა გააკეთოს. ბევრ პოზიტიურ ძრავს ხედავთ, თუმცა მომავალი კიდევ უფრო ნათელია. კერძო სექტორი მაქსიმალურად უნდა გავიდეს ევროკავშირის დედაქალაქებში, განსაკუთრებით ლონდონში. საქართველოს აქვს დიდი ისტორია, კულტურა, ეს კი ეხმარება მათ, განსაკუთრებით მეღვინეობის დარგში. რა შესაძლებლობებს ხედავთ ფინანსურ სექტორში და ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება იყოს ჩვენს ქვეყნებს შორის თანამშრომლობა?
საბანკო სექტორი საქართველოში წარმატების ერთ-ერთი მაგალითია. ეს კარგი ამბავია, თუმცა მეტი მხარდაჭერა შეიძლება წამოვიდეს ბრიტანეთიდან, მაგალითად საპენსიო რეფორმის განხორციელების პროცესში. ასევე ლონდონის საფონდო ბირჟა საკმაოდ კარგი ტექნიკური დახმარების გაწევა შეუძლია საქართველოში საფონდო ბირჟების განვითარების კუთხით. დიდ შედეგს ველოდებით საპენსიო რეფორმის შემდეგ, ის დადებითად აისახება როგორც საპენსიო ფონდებზე, რომელიც ქვეყანაში შეიქმნება და ასევე ადამიანებზე, ვინც პენსიის მიმღებები არიან. ბრიტანეთს საკმაოდ გამოცდილი ექსპერტები ჰყავს, რომლებსაც ამ კუთხით მუშაობის დიდი გამოცდილება აქვთ. მათ შეუძლიათ საუკეთესო გამოცდილება გაუზიარონ საქართველოს. მეორე საკითხია დაზღვევა. ლოიდსი ერთ-ერთი ლიდერი კომპანია ამ კუთხით ლონდონში. ამ ხრივაც ვფიქრობ, რომ შევძლებთ ერთობლივ მუშაობას და თანამშრომლობას, საერთო ეროვნული ინტერესების გათვალისწინებით. იცით კომპანიები, რომლებიც საქართველოში უახლოეს მომავალში გეგმავენ შემოსვლას? ვიმედოვნებ, რომ მომავალ წელს საქართველოში ბრიტანეთის სავაჭრო დელეგაციას ვიხილავთ. დელეგაციის წევრები კონკრეტული მიმართულებების წარმომადგენლები იქნებიან: ინფრასტრუქტურა, უძრავი ქონება, საბანკო სფერო და განათლების სისტემა. არიან კომპანიები, რომლებიც საქართველოში შემოსვლით არიან დაინტერესებული, თუმცა ამ ეტაპზე მათ სახელებს ვერ დაგისახელებთ, რადგან კვლავ მოლაპარაკებების ეტაპზე ვართ. თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ ბრიტანული კომპანიები ყოველკვირეულად ჩამოდიან საქართველოში შესაძლებლობების საძიებლად. ბრიტანელ ინვესტორებში საქართველოს შესახებ ცნობადობის სასამაღლებლად დამატებით რისი გაკეთება შეიძლება? ვიმედოვნებ, რომ მთავრობა შექმნის სპეციალურ ორგანოს ფინანს და ეკონომიკის სამინისტროსთან და საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად. ამ ორგანომ არა მხოლოდ საელჩოსთან ერთად უნდა იმუშაოს, არამედ უფრო ფართო მიმართულებითაც. საქართველოს მთავრობაც ხედავს სპეციალური წარმომადგენლების მნიშვნელობას, ასევე ეს ორგანო თავის როლს ითამაშებს გარდამავალ პერიოდში, რომელიც ბრექსიტს ახლავს თან. ბრიტანეთის პრემიერმა ტერეზა მეიმ თავისი პრაქტიკული ნაბიჯი უკვე გადადგა. ჩემი დანიშვნით, ეს კი იქნება ნაბიჯი, რომლის გადადგმაც თქვენს მთავრობას შეუძლია. ჯამში როგორ შეაფასებდით საქართველოს ბიზნეს გარემოს? მე ვერ მივცემ რჩევას მთავრობას, მე შემიძლია მივცე რჩევა კერძო სექტორს. მნიშვნელოვანია, რომ კერძო სექტორმა საკუთარი ხედვები გაუზიაროს მთავრობას. საქართველოს ინარჩუნებს ღია და გამჭვირვალე ქვეყნის სტატუს ბიზნესის საკეთებლად. მნიშვნელოვანია რეფორმების პროცესი, საარბიტრაჟო, ბიზნეს დავები, კომერციული პალატების განვითარება. როდესაც ბრიტანული კომპანიები შემოდიან საქართველოში, მათ უნდა იცოდნენ, რომ დავის შემთხვევაში შესაბამისი სასამართლო რეაგირება ექნებათ. უმეტეს შემთხვევაში ბრიტანული კომპანიები საქართველოში პრობლემების გარეშე ოპერირებენ. მადლობას გიხდით ინტერვიუსთვის. სოფლიო ეკონომიკური ფორუმის მიერ შემუშავებულ მოგზაურობის და ტურიზმის კონკურენტუნარიანობის 2017 წლის ინდექსში საქართველოს 70-მე ადგილზეა 3.7 ქულით. 2015 წელს კი 71 პოზიციაზე ვიყავით, მაშინ ქულის რაოდენობა 3.68 იყო. მაქსიმალური ქულა 7-ია, არც ერთ ქვეყანას არ აქვს ეს ქულა, მაგრამ ყველაზე მაღალი ქულა ესპანეთს აქვს 5.43 მიასედი და ის სიის ლიდერია. მეორე ადგილს საფრანგეთი იკავებს, ხოლო მესამეზე გერმანია. კვლევა 126 ქვეყანას მოიცავს და ბოლო ადგილს იემენი იკავებს. ინდექსში საქართველოს მეზობლები იამაიკა და აზერბაიჯანი არიან. ინდექსი 14 კომპონენტისგან შედგება, რომლებიც აფასებენ ქვეყნის ეკონომიკურ, ინფრასტრუქტურულ და კულტურულ შესაძლებლობებს. საქართველოს ყველაზე მაღალი 6.1 ქულა ჯანმრთელი გარემოს მხრივ აქვს. ასევე მაღალი ქულა, ანუ 6 ქულა დავიმსახურეთ უსაფრთხოების ნაწილში. ყველაზე დაბალი შეფასება კი 1.6 ქულა კულტურული რესურსების და ბიზნეს ტურიზმის მხრივ და საჰაერო ტრანსპორტის ინფრასტრუქტურის ნაწილში. თბილისში იტალიელ ბიზნესმენთა დელეგაცია იმყოფება, რომელსაც იტალიის ეკონომიკური განვითარების მინისტრის მოადგილე ხელმძღვანელობს. მათი ვიზიტის ფარგლებში სასტუმრო იოტაში ქართულ-იტალიური ბიზნეს ფორუმი ჩატარდა, რომელიც მისასალმებელი სიტყვით ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა და იტალიის ეკონომიკური განვითარების მინისტრის მოადგილემ გახსნეს. გიორგი გახარიას თქმით, ამ ფორუმს აქვს დიდი მნიშვნელობა საქართველო-იტალიის ურთიერთობების გაღრმავების კუთხით.
როდესაც შევხედავთ, რომ ჩვენს თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმებში, რომლებიც გვაქვს ევროკავშირთანაც, ჩინეთთანაც, ეს ის ქმნით საკმაოდ მიმზიდველ პლატფორმას, როგორც ევროპელი, ასევე ჩინური კოლეგებისთვის და ბიზნესებისთვის, რომ საქართველოს გახდეს გარკვეული პლატფორმა ხაბი, როგორც წარმოების, ასევე ვაჭრობის განვითარებისთვის. ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების გაღრმავებაზე ისაუბრა იტალიის ეკონომიკის მინისტრის მოადგილემაც. მისი თქმით, ფორუმზე წარმოდგენილ კომპანიებს აქვთ დიდი პოტენციალი, რომ ითანამშრომლონ ქართულ მხარესთან. საქართველოს კი ძალზე საინტერესო ბაზარს წარმოადგენს, ყველა იმ საერთაშორისო ინდიკატორის გათვალისწინებით, რომელიც ქვეყანას გააჩნია. გაგარინზე რადიო ფორტუნას შენობის ნაწილი 2.520.000 ლარად გასხვისდა. აუქციონი გუშინ დასრულდა. საწყისი ფასი კი 105.000 ლარი იყო, 1.105.000 ლარი იყო. შედეგად შენობის ნაწილი 129%-იანი ფასნამატით არის გაყიდული. კვადრატული მეტრის ღირებულება კი ჯამში შეადგენს 2.471 ლარს. კონკრეტულად აუქციონზე გამოტანილი იყო გაგარინის ქუჩაზე ნომერ 24-ში, ანტრესორის სართულზე მდებარე 1024.74 მიასედი კვადრატული მეტრის ფართი და მასზე წილადობრივად დამაგრებული მიწის ნაკვეთი. ლოტით დაინტერესება საკმაოდ მაღალი იყო, სულ 475 ბიჯი დაფიქსირდა. აუქციონი 20 სექტემბერს გამოცხადდა და როგორც გითხარით, გუშინ დასრულდა. შენობის ნაწილი გასაყიდად სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოს ჰქონდა გამოტანილი. ორთაჭალაში ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე მრავალფუნქციური კომპლექსი შენდება. პროექტს დეველოპერული კომპანია კრისტალ ბილდინგი ახორციელებს. ამ კომპანიის ხელმძღვანელი ვანო ლომიძე ბიზნეს მედია საქართველოსთან ამბობს, რომ ადგილზე სასტუმრო, კაზინო და სასტუმროს ტიპის საცხოვრებელი განთავსდება. პროექტის მშენებლობა კი უკვე დაწყებულია. მისი ინფორმაციით, ფუნდამენტი ამოყვანილია. მრავალფუნქციური კომპლექსის გახსნას კრისტალ ბილდინგი კი 2020 წლისათვის აპირებს. კომპანიის ხელმძღვანელის ინფორმაციითვე, პროექტის ღირებულება 67 მილიონი დოლარია და ინვესტიციებს მასთან ერთად უცხოური კომპანიაც ახორციელებს, რომელიც ქართველების მფლობელობაშია. კრისტალ ბილდინგი ასევე ახორციელებს 200 მილიონი ლარის ღირებულების სასტუმროს პროექტს ამჯერად უკვე ქობულეთში. იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრის ეროვნულმა სააგენტომ პროექტის რუკები მიწის მდგრადი მართვისთვის საქართველოს ორთოფოტო ფარგლებში ქვეყნის ტერიტორიის აეროგადაღების სამუშაოები დაასრულა. ზუსტად თანამედროვე სტანდარტების შესაბამის მონაცემებზე დაყრდნობით კი მომზადდება სიმაღლური მოდელი და ორთოფოტო გეგმები, რომლებსაც საჯარო რეესტრი კადასტრის მაღალი ხარისხით წარმოებისათვის ნავიგაციაში სამგანზომილებიანი მონაცემების შესაქმნელად და სხვა მრავალი დანიშნულებით გამოიყენებს. ეს იყო მადლობა, კი, საკმაოდ საინტერესო არისო, კიდევ იქნება და ძალიან ბევრი ინფორმაციები, ანას მადლობა ამისთვის. საერთაშორისო სავალუტო მიმოხილვამდე, მოდი კიდევ ცოტა ხანი ქართულ რეალობაში დავრჩეთ და ჩვენ მშობლიურ ბანკს დაუბრუნდეთ. ისე ამ ჩვენს მშობლიურ ბანკს მართლა მშობლიური რომ არის ეროვნული ბანკი ხვია. და ეროვნული ბანკი რიცხავს სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ არაერთგზის კორექტირებული საქართველოს არაერთგზის კორექტირებული საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზთან დაკავშირებით საკუთარი მოსაზრება ეროვნულმა ბანკმა დააფიქსირა. ორი დღის წინ მოხდა ეს ამბავი და ეროვნული ბანკის პროგნოზის მიხედვით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 2017 წელს 4%, ხოლო 2019 წელს 4.5%-ის ფარგლებში იქნება. თუმცა, ამავე პროგნოზით წინა პერიოდთან შედარებით შემცირებულია ეკონომიკურ ზრდაზე მოქმედი უარყოფითი რისკ ფაქტორების გავლენა და თუ საგარეო ფაქტორების გაუმჯობესების მიმდინარე ტენდენცია შენარჩუნდება, მოსალოდნელია, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 2017 წელს 4%-საც გადააჭარბოს. ინფრასტრუქტურული პროექტების გააქტიურება და ზოგადად დაგეგმილი ფისკალური სტიმული ინვესტიციებისა და მოხმარების ზრდას შეუწყობს ხელს.
ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით ფიქრობ, რომ ჩვენი ბოლო პროგნოზი, რომელიც გამოაქვეყნეთ, არის 4%-იანი ზრდა, მაგრამ ამავე დროს აღნიშნა, რომ ის ფაქტორები, რომელსაც დღეს ვუყურებთ, არის მაჩვენებელი, რომ დიდი ალბათობით ზრდა უფრო მაღალი იქნება, ვიდრე 4% დაახლოებით ალბათ 4.5%-ის ფარგლებში. ჩვენი წინასწარი შეფასებით დაახლოებით 4.5%-ის შემდეგ წელს არის რეალური შეფასება, მაგრამ ეს გარკვეულწილად დამოკიდებული იქნება იმაზეც, თუ ვთქვათ წელს როგორი ფაქტიურად უკვე როგორი ზრდით დამთავრდება. ეს განცხადება გუშინდელია, თუმცა პროგნოზებს რაც შეეხება, როგორც ეროვნულ ბანკში აღნიშნა, მოსაოდნელია, რომ საგარეო სექტორში არსებული სირთულეების განეტრალების ფონზე წმინდა ექსპორტი გაუმჯობესდება და 2017 წელს რეალური მშპ-ის ზრდაში დადებითი წვლილი უნდა შეიტანოს ამან. მშპ-ის პროგნოზის რისკებში მთავარი ადგილი საგარეო სექტორს უკავია და ეროვნული ბანკის ცნობით გეოპოლიტიკური დაძაბულობის ფონზე სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში ეკონომიკური ვითარების გაუარესება საქართველოსაც გადმოეცემა. მეორეს მხრივ კი თუკი ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის შესაძლებლობის გამოყენება ან საინვესტიციო პროექტების დაჩქარება და ბიზნესის განწყობა მოლოდინებზე მეტად გაუმჯობესდება, მაშინ მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა ბანკის პროგნოზით პროგნოზირებულთან შედარებით მაღალი იქნება. ანა, დამეწმუნე ცალკე აღნიშნვის ღირსია ჩანაწერი, რომელსაც ეროვნული ბანკი აკეთებს და განმარტავს, რომ ინფლაციის შემცირებისაკენ ერთობლივი მოთხოვნაც უბიძგებს, რადგან ეკონომიკური აქტივობა გაუმჯობესების მიუხედავად ჯერ კიდევ ჩამორჩება მის პოტენციურ დონეზე. მარტივ და ქართულ ენაზე ეს ნიშნავს, რომ ფულად საკრედიტო პოლიტიკაზე და კიდევ ბევრ სხვა მიმართულებაზე პასუხისმგებელი ქვეყნის მთავარი რეგულატორი ფიქრობს, რომ ქართული ეკონომიკის განვითარებას მეტი პოტენციალი და შესაძლებლობები აქვს. ცხადია, ამისათვის საინტერესო იქნება ეროვნული ბანკის მესვეურებთან საუბარი. სათხედავან გამოუყენებელ შესაძლებლობებს რა დააჩქარებდა საქართველოს ეკონომიკურ განვითარებას და ზრდას. ფიქრობ, რომ დაახლოებით ამ ფაქტებში ცოტა უფრო ალბათ დაბალი იქნება, ფიქრობ დეკემბრის თვეში, სხვა თანაბარ პირობებში, ხოლო უკვე 2018 წლიდან დაუახლოვდება მიზნობრივ მაჩვენებელს. ეს არის მიზნობრივი მაჩვენებელი, რომლის მისაღწევადაც ეროვნული ბანკი გადადგამს ნაბიჯებს და მიიღებს ზომებს და ის შესაძლებელი იყოს გარკვეულწილად 3%-ზე ზემოთ ან 3%-ზე ქვემოთ, მაგრამ საშუალოვადიან პერიოდში ის უნდა იყოს მიზნობრივთან ახლოს. და შეხვედრა სადაც მივედით და საიდანაც ეს კომენტარები მოვიპოვეთ, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გონეტაძე მორიგ შეხვედრაზე იყო წარმოდგენილი. მან საკმაოდ ღია შეხვედრა გამართა და ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს არ არის ერთადერთი და აღსანიშნავია ბანკის გამჭვირვალობა და გააქტიურება საზოგადოებასთან და დაინტერესებულ პირებთან. ამჯერად ეს თემა, რომელიც გუშინ გაიშალა, იყო ფინანსური პირამიდების შესახებ მომზადებული საზოგადოების ცნობიერების ამაღლების მიზნით შექმნილი სპეციალური საგანმანათლებლო მასალის პრეზენტაციით. არა ვიცი, დასამალი ჩემოანა არც ის გახლავს, რომ სამწუხაროდ ამ საუკუნეშიც არსებობს და გამოჩნდა მაგალითები, როცა პრინციპში ბევრი მიზეზი, დაბალი ეკონომიკური განართლება, იურიდიულ სერვისებზე ნაკლები წვდომა, ჩამონათვალი მართლა დიდია. ამან შექმნა სამწუხარო პრეცედენტები, თუნდაც ისეთი როგორც საფინანსო კომპანია საქართველოა. ამ თემას ჩვენ შემდეგ კვირაში აუცილებლად მიუბრუნდებით, თუმცა მანამდე რა იყო ის გზავნილები, რომელიც კობა გონეტაძემ გააკეთა რუმსში გამართულ პრეზენტაციაზე, ამას ჩვენ რეპორტიორი დავით ჯალაღონიაძე ესწრებოდა. და მან საკმაოდ ვრცლად მოგოწოდა მასალების საქმის კურსში და საქმიანი დილაც რა თქმა უნდა მას იზიარებს. და სანამ პრეზენტაციის მთავარ ნაწილზე გადავალთ, მოსაწვევები, რომელიც ასევე საქმიანი დილის და ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებს ჰქონდათ, აღნიშნავდნენ თავშივე, რომ ეროვნული ბანკისგან ფინანსური რისკები და მათგან თავის დაცვა, დაზოგვა და ფულის გონივრული მართვა ბანკის მიერ შემუშავებული ფინანსური განათლების ეროვნული სტრატეგიის ფარგლებში პრიორიტეტულ სასწავლო საკითხებში ხდება. მოკლედ, ბევრი რომ აღარ გავაგრძელოთ, აქედან გამომდინარე, ბანკმა შექმნა სასწავლო ვიდეორგოლი და საგანმანათლებლო ბროშურა ფინანსური პირამიდების შესახებ, რომლებიც მიზნად ისახავს დანაზოგების არაგონივრულად დაბანდებასთან დაკავშირებული რისკების შესახებ საზოგადოებაში დისკუსიის წარმართვას და ცნობიერების ამაღლების ხელშეწყობას.
გააშენებლად ან თუნდაც გასარემონტებლად ხშირად იპოთეკური სესხის აღება გვიწევს, რომლის უზრუნველსაყოფადაც იგივე ან სხვა უძრავი ქონება შეგვიძლია გამოვიყენოთ. ეს საკმაოდ რთული და საპასუხისმგებლო გადაწყვეტილებაა, რომელიც ჩვენი შესაძლებლობებისა და რისკების გულდასმით შეფასებას მოითხოვს. როგორ შევაფასო ბინის შეძენასთან დაკავშირებული მთლიანი დანახარჯი? იპოთეკური სესხი როგორც წესი სრულად არ ფარავს სახლის შესაძენად საჭირო თანხას. ჩვეულებრივ სესხის მოცულობა ქონების საერთო ღირებულების 70-80%-ია და დარჩენილი თანხის დაფარვა საკუთარი სახსრებით გვიწევს. დაიმახსოვრეთ, რომ ბინის შეძენისას საერთო დანახარჯი მის ღირებულებაზე მეტია, რადგან მას ემატება ქონების რეგისტრაციისა და საბანკო მომსახურების, რემონტისა და სხვა წვრილმანი ხარჯებიც. რა თანხის სესხების შესაძლებლობა მაქვს? რადგან იპოთეკური სესხი მრავალწლიანი ვალდებულებაა, აუცილებელია დავრწმუნდეთ, რომ სესხის შენატანის დაფარვას როგორც დღეს, ისე მომავალშიც უპრობლემოდ შევძლებთ. გაანალიზეთ თქვენი მიმდინარე და საპროგნოზო ყოველთვიური შემოსავალი და ხარჯები. განსაზღვრეთ, თუ რამდენია სესხის ოპტიმალური შენატანი თქვენთვის. სასურველია, რომ ყოველთვიურად გადასახდელი თანხა თქვენი შემოსავლის 30%-ს არ აღემატებოდეს. ავიღოთ თუ არა სესხი უცხოურ ვალუტაში. თუ შემოსავალი ლარში გაქვთ, უცხოურ ვალუტაში სესხის აღება სარისკოა. ამ შემთხვევაში დამოკიდებული იქნებით ლარის გაცვლითი კურსის მერყეობაზე, რაც არაპროგნოზირებადია. შესაბამისად, თქვენი ყოველთვიური შენატანი შესაძლოა მნიშვნელოვნად გაიზარდოს, რაც თქვენს ბიუჯეტს ზიანს მიაყენებს. რომელი სახის საპროცენტო განაკვეთი ავირჩიო? ვალუტის შემდეგ არჩევანი ფიქსირებულ ან ინდექსირებულ იგივე მცურავ განაკვეთებს შორის უნდა გავაკეთოთ. ფიქსირებული განაკვეთი უცვლელია სესხის დაფარვის პერიოდში. ინდექსირებული განაკვეთი კი შეიძლება შეიცვალოს, რაც გაზრდის ან შეამცირებს შენატანებს. რას მივაქციო ყურადღება? შეადარეთ ერთმანეთს სხვადასხვა კრედიტორის შემოთავაზება. სთხოვეთ მათ ეფექტური საპროცენტო განაკვეთის დაანგარიშება, რომელიც სესხის აღებასთან დაკავშირებულ ყველა ხარჯს მოიცავს. გაითვალისწინეთ სხვა პირობებიც, შესაძლოა ჯარიმები, სესხის დაფარვის ვადა და გრაფიკი, წინსწრებით დაფარვის პირობებით და ასე შემდეგ. იპოთეკურ სესხთან დაკავშირებით დამატებითი ინფორმაციისთვის ეწვიეთ საქართველოს ეროვნული ბანკის ვებგვერდს. გახსოვდეთ, ფინანსური სირთულეების თავიდან აცილების საუკეთესო გზა რისკებისა და შესაძლებლობების რეალისტურად შეფასებაა. ეს არ იყო ერთადერთი თემა და მიმართულება, რომელიც პრეზენტაციისას ეროვნული ბანკის პრეზიდენტის პრინციპში წარდგენაში მოხდა, თუმცა ვიდეო, რომელსაც რამდენიმე წამში გაგიზიარებთ, უკვე სიახლე არის ჩვენი მაყურებლებისათვის. ნამდვილად საქართველოს ეროვნულ ბანკმა ევროპული ფონდის სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპისთვის და განვითარების პროგრამის მხარდაჭერითა და ასევე მედია კომპანია Live Branding-ის ჩართულობით იპოთეკური სესხების შესახებ საგანმანათლებლო ვიდეო რგოლიც მოამზადა სახელწოდებით ბინის შეძენა იპოთეკური სესხით. ვიდეო რგოლი იმ ადამიანებისთვის არის ამჯერად შექმნილი, რომლებიც სახლის ყიდვას, აშენებას ან გარემონტებას ფიქრობენ და ამ მიზნით იპოთეკური სესხის აღებას განიხილავენ ერთ-ერთ შესაძლებლობად. რგოლი მოიცავს იპოთეკური სესხების აღებისას გასათვალისწინებელ საკვანძო ინფორმაციებს, მაგალითად როგორიც არის ბინის შეძენასთან დაკავშირებული მთლიანი დანახარჯი, სესხის მოცულობა, რომლის აღების შესაძლებლობაც მომხმარებელს აქვს, იპოთეკური სესხის ხელშეკრულების ყველაზე მნიშვნელოვანი პირობები, ვალუტის საპროცენტო განაკვეთების დაფარვის ვადები და დაფარვის გრაფიკის გათვალისწინებით არსებული სხვა შესაძლებლობები, პრობლემები თუ ვთქვათ გამოწვევები. მოდით ეს ვიდეოც ვნახოთ და ამასობაში მე გადავინაცვლებ უკვე გიორგისაკენ და შეგვეძლება რომ მოგვიანებით სტუმართან ერთად გავაგრძელოთ საუბარი. ფინანსური პირამიდა. რა არის ფინანსური პირამიდა? ფინანსური პირამიდა საქმიანობის ისეთი ფორმაა, რომლის ფარგლებშიც კომპანია მომხმარებლებისგან იზიდავს თანხას და მათ სანაცვლოდ სთავაზობს სარგებელს, რომელიც ბაზარზე არსებულ საპროცენტო განაკვეთებს გაცილებით აღემატება. ფინანსური პირამიდა წევრებისგან მოზიდულ სახსრებს, როგორც წესი, არაბანდებს მომგებიან ბიზნეს საქმიანობებში და ეს თანხა სხვა წევრებისთვის სარგებლის გადასახდელად მიემართება. ამდენად დაპირებული სარგებლის გადახდის ერთადერთი წყარო ახალი და არსებული წევრებისგან დამატებითი სახსრების მოზიდვა. ბიზნესის წარმოების ასეთი სისტემა ხშირად ხორციელდება რაიმე საქონლის ან მომსახურების გაყიდვების გზითაც, როგორიცაა მაგალითად აქსესუარები, ტურისტული საგზურები და სხვა, რომელთა ფასიც როგორც წესი საბაზრო ფასთან შედარებით მაღალია. პირამიდის სქემის მიზანია მისმა წევრებმა დამატებით გაყიდონეს პროდუქცია და ამ გზით სხვებიც გააწევრიანონ სქემაში. როგორ მუშაობს პირამიდა? დავუშვათ, კომპანია გთავაზობთ საქმეში
თანხის დაბანდების სანაცვლოდ წლიური 30%-იანი სარგებლის გადახდას. სარგებლის მისაღებად თქვენ უნდა მოიწვიოთ 2 მეგობარი, რომელთაგანაც თითოეული ასევე გარკვეულ თანხას დააბანდებს საქმეში. ეს კომპანია თქვენს 2 მეგობარსაც სთხოვს სარგებლის სანაცვლოდ 2 ახალი წევრის მიყვანას და ასე შემდეგ. ამ გამარტივებულ მოდელში კომპანია თქვენი ფულით არაკეთებს ინვესტიციას ბიზნეს საქმიანობაში და ამის ნაცვლად გადასახდელ სარგებელს თქვენივე მოწვეული მეგობრისგან ან სქემის სხვა მონაწილეებისგან მოზიდული სახსრებით ფარავს. შესაბამისად, იმისთვის რომ კომპანიამ გადაიხადოს შეპირებული თანხები, მონაწილეების რაოდენობა ყოველთვიურად უნდა იზრდებოდეს. საგანმანათლებლო ვიდეორგოლთან ერთად, რომელიც წინა ჭრაში ნახეთ, შესაბამისი ბანერებიც მომზადდა, რომელსაც უძრავი ქონების პორტალებზე შეხვდებით. ცხადია, გაკეთდა კომენტარების და არა მხოლოდ ეროვნული ბანკის მხრიდან. მოვუსმინოთ საინტერესო რესპონდენტებს, რომლებიც ბანკის პრეზენტაციას ესწრებოდნენ უკვე სასტუმრო რომში და თავად შეაფასეს ის სტრატეგია, რომელიც ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა წარადგინა. მშობელთა უფლებების დაცვის ღონისძიებები, რომელიც გავატარეთ, მიგვიყვანს იმ მიზნამდე, რომ უფრო მეტი ხალხი იქნება გათვითცნობიერებული აი ამ ფინანსურ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით. კანონპროექტი ეხლა რაც არის ის შესული არის პარლამენტში, დამატებით კრიმინალიზაციასთან დაკავშირებით კიდე შესაძლებელია გარკვეული ნაბიჯების გადადგმა. პარლამენტში დღეს გვაქვს ინიციატივა შემოსული, ეს არის საქართველოს მთავრობის და ეროვნული ბანკის ერთობლივი ინიციატივა, რომელიც ითვალისწინებს მუშაობას 2 მიმართულებით. ეს არის არაპროფილური აქტივების ფლობა და რაც მთავარია, საფინანსო სექტორის არასაბანკო ნაწილზე ზედამხედველობის გამკაცრება. ეს არის ზუსტად ის ნაწილი, რომელიც ითვალისწინებს, რომ არ წარმოიქმნას ფინანსური პირამიდები. კანონპროექტი ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მნიშვნელოვანია ამ თემის დარეგულირება, მაგრამ ყველაზე მთავარი არის თვითონ ხალხი, ანუ ბენეფიციარები, ფიზიკური პირები, მოსახლეობა, როგორ მართავს ამას და როგორ ესმის ეს თემა. რატო? იმიტომ რომ თუ ადამიანს რაღაც თემა არ ესმის, დიდი ალბათობა რომ მან შეცდომა დაუშვას რაღაც გადაწყვეტილებაში მიღების დროს. აქედან გამომდინარე, ძალიან ვემხრობით ამ ინიციატივას. ჩვენ ფინანსური განათლების პროგრამა TBC Banks უკვე რამოდენიმე წელი ძალიან წარმატებით აქვს. ერთი ბერკეტი რაც უკვე ჩაიდო იყო ის, რომ 100,000 ლარამდე თანხას ვერ მოიზიდავენ მიკროსაფინანსო და სხვა ტიპის ფინანსური ინსტიტუტები კერძო პირისგან, თუ ეს არ არის ბანკი, რადგან მათ რეალურად დეპოზიტების ანაბრძოლების მიღების უფლებაც არ აქვს. ასევე დაგეგმილია სხვა რეგულაციები, რომელიც ჯერ განხილვის ეტაპზეა და მე იმედი მაქვს, რომ ეს იქნება მაქსიმალურად მორგებული მომხმარებლის ინტერესზე. მოკლედ 2018 წელი ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ფინანსური განათლების წელიწადად გამოაცხადა. ბიზნეს მედია საქართველოს აქედან მხარდაჭერას უცხადებთ ეროვნული ბანკის ამ პოლიტიკას და ჩავთვალოთ, რომ ეს პირველი ნაბიჯია სტუდიაში მასპინძლობა ლაშა გზირიშვილისა, რომელიც ანამ უკვე დაანონსა ლაშა საქართველოს ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვის და ფინანსური განათლების დეპარტამენტის ხელმძღვანელი გახალთ. ლაშა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. გუშინ შევხვდით, რაღაცები საკმაოდ საინტერესოდ გავუზიარეთ ერთმანეთის პრეზენტაციაზე, უშუალო საუბარი არ მოგვიწია, მაგრამ ბანკების კომენტარების ნაწილი რაც გავიდა, იქ გაცილებით უფრო ემოციური და ღია იყო. ანუ კამერები ხო იცი ცოტა აფრთხობს ადამიანს რა. ძალიან დიდი ენთუზიაზმით შემოვერტნენ ამ ამბავს. ვიდრე გკითხავ და წინასწარ ვაანონსებ ამ კითხვას, რითი იქნება ეს წელიწადი გამორჩეული, მიღმა იმისა, რომ არის ფინანსური განათლების წელიწადი, რამ გადაგაწყვეტინათ ესე მკვეთრად საჭიროება იმისი, რომ ესე ღიად გამოსულიყო ყველაფერი თან მთავარი რეგულატორის მხრიდან ფინანსურ განათლებაზე და ზოგადად ფინანსურ პირამიდებზე. ჩვენ ადრეც გვისაუბრეთ და მოგეხსენებათ, რომ ეროვნული ბანკი ფინანსური განათლების ამაღლების მიმართულებით დიდი ხანია მუშაობს. ასე ვთქვათ, ამ მიმართულების დამაგვირგვინებელი იყო ეროვნული სტრატეგიის შემუშავება, რომელიც 2016 წელს განახორციელეთ და აი ამ სტრატეგიის ფარგლებში სხვადასხვა მიმართულებით ვაქტიურდებით. გვინდა რომ 2018 წელი ბევრად უფრო აქტიური იყოს, ვიდრე წინა წლები და ამ კუთხით ვაპირებთ თანამშრომლობას და უკვე თანამშრომლობთ განათლების სამინისტროსთან, სხვადასხვა ადგილობრივ თუ საერთაშორისო ორგანიზაციებთან და სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებისთვის ვქნით სხვადასხვა ტიპის საგანმანათლებლო მასალას. ერთი მაგალითად ვიდეო რგოლის პრეზენტაცია, რომელიც გაიმართა, კი ეს იყო ფინანსური პირამიდების შესახებ, კიდევ ერთი, რომელიც დღეს მინდა რომ ასე ვთქვათ წარვადგინო, ეს არის ვიდეო რგოლი იპოთეკური სესხით ბინის შეძენის შესახებ
რადგან იგივე ეროვნული სტრატეგიის ფარგლებში ჩვენ განსაზღვრეთ სხვადასხვა სამიზნე ჯგუფები და ერთ-ერთი სამიზნე ჯგუფი არის ის ადამიანები, რომლებიც დგანან გარკვეული ცხოვრებისეული გადაწყვეტილებების წინაშე. მოგეხსენებათ, რომ ბინის შეძენა, ან თუნდაც გარემონტება, აგარაკის შეძენა საკმაოდ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა და მოითხოვს საკუთარი შესაძლებლობების და რისკების კარგად შეფასებას. შესაბამისად, ჩვენ შევიმუშავეთ ვიდეო რგოლი, მარტივი და გასაგები ენით ახსნილი თემები არის ამ ვიდეო რგოლში მოცემული, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ევროპული ფონდი სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპისათვის და მედია კომპანია Live Branding-თან თანამშრომლობით შეიქმნა ეს ვიდეო რგოლი. განთავსდა ბანერები იმ საიტებზე, სადაც არის განთავსებული სარეკლამო მასალა ბინის შეძენასთან დაკავშირებით, იმისთვის, რომ მარტივად მიუწვდეთ, ასე ვთქვათ, სამიზნე აუდიტორიას. ანუ ის ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ ბინის შეძენას და სტუმრობენ ამ საიტებს, ნახავენ ჩვენს ბანერს, რომელ ბანერზე დაჭერითაც შემდეგ გადადიან უშუალოდ ვიდეო რგოლზე. ვიდეო რგოლი განთავსებულია ჩვენს საიტზე, ეროვნული ბანკის ვებგვერდზე, ასევე YouTube გვერდზე და როგორც აღნიშნე, ამ ვიდეო რგოლში მარტივი ენით არის ახსნილი ის საკითხები, რაზეც უნდა დაფიქრდეს მომხმარებელი, სანამ გადაწყვეტს იპოთეკური სესხის აღებას ბინის შესაძენად. ბუნებრივია, ვიდეო რგოლი შედარებით მოკლეა, ანუ იქ ვერ გაიშლება დეტალურად სხვადასხვა ინფორმაცია. ამისთვის ჩვენ ვებგვერდზე ასევე არის განთავსებული ბუკლეტი, რომელიც მე დღეს წამოგიღეთ, სადაც უფრო დეტალურად არის განხილული ზუსტად ეს საკითხები, როგორც არის, ვთქვათ, დაკავშირებული ხარჯები, მათ შორის სესხის აღებასთან, რაზე უნდა დავფიქრდეთ, რა საკითხებზე სანამ გადაწყვეტს იპოთეკური სესხის აღებას. მათ შორის რისკები. პირველი იყო, ჯერ კიდევ ამ სტუდიაში გასულ წელს წინა სეზონზე საუბრობდით, როდესაც ბანკებს დაავალთ, რომ კონკრეტული შრიფტით უფრო გამოსაჩენად შემდგარიყო ის კონტრაქტები, რომელიც კლიენტს და ამ შემთხვევაში ფინანსურ ინსტიტუტს შორის დგას. შემდეგ იყო ფინანსურ პირამიდებთან დაწყებული უკვე კამპანია, რომელიც ეს ბუკლეტები კარგად ნაცნობია მათ შორის ჩვენი მაყურებლებისათვის. ასეთი მაღალი არის რისკი, როდესაც არ არსებობს ინფორმაცია, ანუ ის ადამიანები, რომლებიც ასეთ, ვთქვათ, სესხს მიმართავენ და იპოთეკაში დებენ ბინას, რამდენად ხდებიან პრობლემის წინაშე არაინფორმირებულობისა და გამო. პრობლემის მიზეზი ბევრი შეიძლება იყოს, მათ შორის შეიძლება იყოს მაგალითად შემოსავლების ნაკლებობა. ბანკს რამე კვლევა ან ინფორმაციები ან სხვა, ვთქვათ, წყაროები. ბანკს სულ შედეგებად უბრუნდება ყველაფერი ის, რაც ბაზარზე ხდება. ეს შეიძლება იყოს რიგითი კომპანია, რომელიც მომხმარებელს იმის გამო, რომ არ ესმის არაფერი ქონია ბანკი და ყველაფერს ბანკს ეძახის. და ეროვნულ ბანკს ეს ყველაფერი უბრუნდება იმ პრობლემად და ანუ თუ ეს განათლება არ იქნა ნაწილი იმ რეალურად პირმისა, ჩვენ ყოველთვის ჩავთვლით, რომ კომპანია საქართველოს იყო ბანკი და არ იყო არასდროს ბანკი და არც ერთ ეტაპზე არ ყოფილა. ხო, აქ უნდა ითქვას ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომ თქვენ გეცნობათ 2016 წელს ჩვენ გავაკეთეთ კვლევა ფინანსური განათლების შესახებ, სადაც გამოვიკვლიეთ ერთი მხრივ რა დონის ფინანსურ განათლებას ფლობს მოსახლეობა და მეორე მხრივ როგორი არის მათი დამოკიდებულება ზოგადად ფინანსებისადმი და რამდენად აისახება მათი ფინანსური ცოდნა კონკრეტულ ქმედებებში. ანუ რამდენად იყენებენ ისინი ყოველდღიურ ცხოვრებაში ფინანსურ განათლებას, რომელიც მათ გააჩნიათ. ზოგადად ყველა თანხმდება მთელ მსოფლიოში, რომ ფინანსური განათლება არის ერთ-ერთი წინაპირობა ფინანსური კეთილდღეობის. ანუ მხოლოდ ცოდნა არ არის საკმარისი, საჭიროა რომ ეს ცოდნა გამოყენებული იქნას პრაქტიკაში. თუმცა პირველი ეტაპი, ბუნებრივია, პირველი საფეხური არის მომხმარებლის ინფორმირება და მისთვის მაქსიმალური ინფორმაციის მიწოდება ერთი მხრივ შესაძლო რისკებთან დაკავშირებით, მეორე მხრივ შესაძლებლობებთან დაკავშირებით. რა ტიპის შესაძლებლობები არსებობს სხვადასხვა ტიპის ფინანსურ ორგანიზაციებთან ურთიერთობის დროს. შესაბამისად, ჩვენი ეროვნული სტრატეგიაც ფინანსური განათლების მიმართულია იქითკენ, რომ სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებს მიეწოდოთ, რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია ერთი მხრივ და მეორე მხრივ ხალხს მივცეთ საშუალება გამოიყენონ ეს ცოდნა ყოველდღიურ საქმიანობაში. ნებისმიერ შემთხვევაში საბოლოო გადაწყვეტილებას კონკრეტული ფინანსური პროდუქტის სარგებლობისას იღებს მომხმარებელი. ამ შემთხვევაში რეგულირება არ არის ერთადერთი, ასე ვთქვათ, წამალი პრობლემების მოგვარების. მეორე და შესაძლოა მთავარი მიმართულება ეს არის, რომ მომხმარებელს ჰქონდეს ინფორმაცია და ამ ინფორმაციას იყენებდეს უკვე პრაქტიკაში.
რამ განაპირობა რომ იპოთეკარებიც ასეთ იმავე რისკ ჯგუფში ჩავარდნენ, როგორც აი მიკროსაფინანსო ხშირად გაუგებარი მიკროსაფინანსო ორგანიზაციების კლიენტები. ანუ ეს განაპირობა იმ ფულის მოცულობამ, რასაც ვალად იდებენ, თუ სხვა რისკებიც არსებობს. აქ უფრო სისტემური რისკები, ან რაღაცას ვერ ითვალისწინებენ და ასე შემდეგ. თუ უბრალოდ ფულის მოცულობა, იმიტომ რომ მეტწილად იპოთეკარები მაინც ბანკების სერვისებით სარგებლობენ და ამ თვალსაზრისით ბანკები ნაკლებ საფრთხეს შეიცავენ. არა, კერძო იპოთეკარებთანაც ბევრი ბანკები. ხო, მაგრამ მე ვამბობ მეტწილად რა, ანუ პრობლემა შეიძლება იყოს როგორც ბანკებთან, ასე კერძო იპოთეკარებთან. ამ შემთხვევაში ამ კონკრეტული ვიდეოს განვითარება არ არის დაკავშირებული კონკრეტულ რისკ ფაქტორებთან, ანუ ვიდეოს შემუშავება არ იყო ნაკარნახევი იმით, რომ რაღაც სისტემური პრობლემა გვაქვს, თუნდაც იპოთეკურ სასხებთან დაკავშირებით, ეს ნამდვილად არ არის ასე. როგორც აღნიშნეთ, ჩვენ სტრატეგიით გვაქვს განსაზღვრული სხვადასხვა სამიზნე ჯგუფები და მათთვის თანამიმდევრულად, პერიოდულად ვავითარებთ სხვადასხვა ტიპის საგანმანათლებლო მასალას. როგორც გუშინ აღინიშნა შეხვედრაზე, 2018 წელი იქნება ფინანსური განათლების წელი და ამ მიმართულებით უფრო გავაქტიურდებით. კიდევ სხვა ტიპის სამიზნე ჯგუფებისთვისაც შევქმნით ესეთ ტიპის მასალებს. ვფიქრობთ, რომ გვექნება როგორც ვიდეო რგოლები, ასევე სასწავლო მასალა და სხვადასხვა ტიპის მასალები უკვე დაგეგმილი 2018-ისთვის, ლაშა, გაწერეთ. თქვენთვის არ იქნებოდა სიურპრიზი კობა გვენეტაძის გუშინდელი განცხადება. კი, ჩვენ იცით რომ ფინანსური განათლების ეროვნული სტრატეგიის ფარგლებში გვაქვს შექმნილი კომიტეტიც, მართვის კომიტეტი, რომელშიც შედიან კომერციული ბანკები, განათლების სამინისტროს წარმომადგენლები, სხვადასხვა საერთაშორისო თუ ადგილობრივი ორგანიზაციები. ამ კომიტეტის ფარგლებში ჩვენ განვიხილეთ ფინანსური განათლების ეროვნული სტრატეგიის სამოქმედო გეგმა, რომელიც გაწერილია 2017-19 წლებზე. ეს განხილვის პროცესია, თუმცა ვიმედოვნებ, რომ უახლოესი კვირების განმავლობაში მის დამტკიცება მოხდება, სადაც იქნება დეტალურად გაწერილი რა ტიპის ღონისძიებებს გამოვახორციელებთ უახლოესი წლების განმავლობაში. ბოლოსკენ თქვენც ახსენეთ, ახლა გუშინ რამდენიმე კომერციულმა ბანკმა მე ყოველ შემთხვევაში ერთისგან ნამდვილად მოევსმინე. გასთა ის ახლა იპოთეკურ თემებს და ახსენა ისეთი ძიმე ვითარება, ბრწყალებში თუ ბრწყალების გარეშე როგორც გნებავთ, ისე შეაფასეთ, რაც ხდება თუნდაც კორპორატიული ობლიგაციების მიმართულებით, რომელიც გახდა ნებების ნაწილი განსაკუთრებით ბოლო პერიოდია. ანუ ეს აღარ არის რაღაცა ბანალური თემები, რომ ფული შემოიტანე, წაიღე, გაუგება 32%-ში, ანუ იხვეწება მეთოდები და საჭიროა უფრო აქტიურობა რეგულატორის მხრიდან თუ თქვენ პირადად როგორც დეპარტამენტის ხელმძღვანელი რა შეფასებას მისცემთ? თუ აქ საუბარი არის ზოგადად ან თუ კითხვასწორად გავიგე, საუბარი არის სხვადასხვა ორგანიზაციების მიერ, ეგრეთ წოდებული ფინანსური კომპანიების მიერ სახსების მოზიდვასთან დაკავშირებით, ჩვენ ვაკვირდებით თქვენს ხედავთ, რომ სამწუხაროდ ბოლო დროს იყო რამდენიმე შემთხვევა, როდესაც ზუსტად არაინფორმირებულობის გამო მომხმარებლები გაიხსნენ ეგრეთ წოდებული ფინანსური პირამიდებში და მათ საკუთარი ნანაზოგები დაკარგეს. აქედან გამომდინარეც იყო ის, რომ ჩვენ ეს ვიდეო რგოლი შევიმუშავეთ, თქვათ ბუკლეტი შევიმუშავეთ და ვცდილობთ, რომ მომხმარებლებს მივაწოდოთ მაქსიმალური ინფორმაცია, რა ტიპის რისკებთან არის დაკავშირებული ამ ტიპის კომპანიებში ფულის დაბანდება. რაც შეეხება კაპიტალის ბაზებს, ამას ცოტა გამოვყოფთ, იმიტომ რომ ცოტა განსხვავებული თემა არის. ბუნებრივია ამ საკითხებზე ჩვენ მუშაობთ და ზოგადად ეროვნული ბანკი ვფიქრობთ, რომ კაპიტალის ბაზის განვითარება მნიშვნელოვანია. აქაც ერთ-ერთი კომპონენტი ბუნებრივია, რომ არის მომხმარებლის და პოტენციური ინვესტორის ინფორმირება, მაქსიმალური ინფორმირება იმ რისკებთან დაკავშირებით, რაც შეიძლება იყოს დაკავშირებული ხათ კორპორატიული ობლიგაციების შეძენასთან დაკავშირებით. აქაც გვაქვს ამ მართულებითაც მუშაობთ და ნახავთ ხოლმე, რომ ჩვენც ვავრცელებთ ვთქვათ ინფორმაციას მათ შორის ჩვენს ვებგვერდზე. ახლა კაპიტალის ბაზრებზე დავიწყეთ საუბარი, მნიშვნელოვანი თემაა, რასაც ყოველ დღე გარკვეულ დროს უთმობთ საეთეროს, ზოგადად კრიპტოაქტივები. ეს სფერო ბევრ ქვეყანაში დაურეგულირებელია და ბევრი ქვეყანა უბრალოდ ელოდება
ასე ვთქვათ, სწავლობს საკითხს, სანამ რამე ქმედით გეგმა შეიმუშავებს ამ მიმართულებით. ანუ მექანიკა აქაც იგივე ადამიანებს თავაზობენ, რომ დააბანდონ ფული, ესე იგი, კოინების პირველად შეთავაზებაში, რომ დააბანდონ ფული რაღაც ბიზნესში, რომელზეც შეიძლება წარმოდგენაც არ აქვთ რა არის, კომპეტენცია არ აქვთ, მაგრამ მოგების მარჟები იზიდავთ. ჩინეთში მაგალითად ეს აკრძალეს, იაპონიაში არა უკრძალოთ. საქართველოს რა სტრატეგია აქვს ამ მიმართულებით? კრიპტოვალუტებსაც შეეხება ეს თქვენ იცით რომ შედარებით ახალი ტენდენციაა, ახალი ბიზნესია ასე ვთქვათ. ჩვენ უნებრივია ვაკვირდებით ამ ბიზნესის განვითარებას, მათ შორის ნახულობთ საერთაშორისო გამოცდილებასაც. ერთი რაც ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას, არის ის რომ მიდგომა ამ ბიზნესისადმი არის არაერთგვაროვანი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ზოგიერთ ქვეყანაში მაგალითად იგივე კრიპტოვალუტებით ვაჭრობა იკრძალება, ზოგან დაშვებულია. ასე ვთქვათ, მაღალი რეპუტაციის მქონე სხვადასხვა ფინანსური ინსტიტუტების ხელმძღვანელებისგანაც არაერთგვაროვანი შეფასებებია. ჯამში რო ვთქვათ, სოფლიოში არ არის ჯერჯერობით შეთანხმება იმის შესახებ, რა მიმართულებით განვითარდება ეს ბიზნესი. ამ თვალსაზრისით რეგულაციებს ჯერ არ უნდა ველოდოთ, სანამ რაღაცა ერთიანი ხედვა არ ჩამოყალიბდება სოფლიოში ამასთან. ბუნებრივია, რეგულაცია უნდა ემსახურებოდეს რას? ან თავარი მიზანი არის ის, რომ რაღაც გარკვეული ტიპის ბიზნესი თუ სადმე არის რისკები, ეს რისკები დავფაროთ. ბუნებრივია, კრიპტოვალუტებთან მიმართებაში არსებობს რისკები, თუმცა შინაარსობრივად კრიპტოვალუტების ბაზარი სხვა კიდევ დამატებით რა რისკებს მოიცავს, ამაზე ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული ხედვა არათუ ჩვენ, არამედ ზოგადად სოფლიოში არ არსებობს. თავარი პრობლემა ჯერჯერობით რაც კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით არის და რაც თქვენს დააკვირდებით, ეს არის არასტაბილურობა, მათ შორის აი ამ კრიპტოვალუტების ღირებულების. არ მეკითხავს კრიპტოაქტივებზე კითხეთ ICO-ზე, როცა მაგალითად სტარტაპი არსებობს და უკვე ყიდის იგივე აქციების საჯარო განთავსებას აკეთებს, ოღონდ წინასწარ. განსხვავება ის არის, რომ ონლაინ რო აკეთებს, რეგულაციის ქვეშ არ ექცევა და იგივეა, რაც აქციების საჯარო განთავსება. ანუ მომხმარებელი თავისი ცოტა ფულით ყიდულობს რაღაცა სტარტაპის რაღაცა წილს. ამ თვალსაზრისით, თუ რეგულირდება 100,000 ლარამდე ინვესტიციის გაკეთება, ფული შეტანა სადმე და ასე შემდეგ. ამ თვალსაზრისით უშუალოდ ICO-ს როგორც რისკს უყურებთ და აპირებთ, რომ რეგულაცია მაინც დარეგულირდეს, თუ კრიპტოვალუტებთან რა დამოკიდებულებაც გაქვთ სახელმწიფოს, ის დამოკიდებულება გექნებათ ამასთან. კრიპტოვალუტა ცოტა განსხვავებული თემა არის, როგორც აღნიშნე, რაც შეეხება ზოგადად ინვესტირებას, ეს ბუნებრივია არის ერთ-ერთი თემა ჩვენი სტრატეგიის ფარგლებში და ფინანსური განათლების კუთხით ერთ-ერთ თემად სწორედ ვავითარებთ ინვესტიციას და თქვათ დანაძლებს. ანუ მომხმარებლებისთვის, ვისთვისაც ჩვენ შევქმნით სხვა ტიპის საგანმანათლებლო მასალას, ეს თემებიც იქნება განხილული. მაგალითად, რა განსხვავება დაზოგვასა და ინვესტირებას შორის და ინვესტირების რა შესაძლებლობები არსებობს და ამ შესაძლებლობებთან ერთად რა ტიპის რისკები არსებობს. ეს ინვესტიცია შეიძლება სხვადასხვა ფორმით იყოს, გეთანხმებით, თუმცა შინაარსი იგივეა, ანუ ინვესტიცია ან დამწყებ ბიზნესში, ან უკვე მოქმედ ბიზნესში და რა ტიპის რისკებს უნდა მივაქციოთ ყურადღება, სანამ ამ გადაწყვეტილებას მივიღებთ. აშა მადლობა თქვენი დროისთვის. აშა გზირიშვილი, საქართველოს ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვის და ფინანსური განათლების დეპარტამენტის უფროსი გსტუმრობდა. იმ ანონსიდან გამომდინარე, რაც გუშინ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა გააკეთა 2018 წლის ფინანსური განათლების წელიწადად გამოცხადებასთან დაკავშირებით, ვინძლო რომ აშა საკმაოდ ხშირად ნახავთ ჩვენს საქმიან ეთერებში და ახლა ვიდრე მას დამშვიდობებით ჩოთას სავალიდო მემოხილვა არის ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დოლარი გუშინდელი სისუსტის ნიშნების შემდეგ ოდნავ მოძლიერდა, თუმცა საერთო ჯამში კვლავ გაიაფებულია. მოძლიერება რამდენიმე ფაქტორმა განაპირობა, პირველ რიგში მომსახურების სექტორის აქტივობამ და დასაქმების მონაცემებმა, თუმცა მოხდა გაუთვალისწინებელი ამბავიც ფედერალური სარეზერვო ბანკის თავმჯდომარის ჯენეტ იელენის მოხსენება, რომელიც გუშინ დაგიანონსეთ, ოდნავ გადაიდო და მომიწევს ხვალ გაგაცნოთ რა ითქვა. რაც შეეხება ზემოხსენებულ
სოციალურ ანგარიშებს მომსახურების სექტორის აქტივობამ ბოლო 12 წელიწადთან შედარებით ყველაზე სწრაფი ზრდა აჩვენა სექტემბერში. რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატები იგულისხმება. ამასთანავე, კერძო სექტორმა 135,000 ახალი სამუშაო ადგილი შექმნა, რითიც ანალიტიკოსების პროგნოზს მნიშვნელოვნად გადააჭარბა. დოლარი კიდევ უფრო გაიზრდებოდა ჯენეტ იელენის შეცვლის ამბავს ნათელი რომ მოხმენოდა, მის ჩამნაცვლებლად ფედის ყოფილი და ახლანდელი მმართველები ჯერომ პაუელი და კევინ ვორში განიხილებიან, ორივეს თურმე გასულ კვირას გაესაუბრნენ თეთრ სახლში, ანუ ეს ჭორი დადასტურდა. საინტერესო იქნებოდა სხვაჩორს ამ ჯობ ინტერვიუს მოსმენა, როგორ ქირაობენ ეროვნული ბანკის იმაზე, რა ქვია, თავმჯდომარე. კერძოდ ვალუტებს რაც შეეხება, ევროს ფასი დაახლოებით $1 და 17.9 ცენტია, თუმცა ევრო შეძლებდა უფრო გაძვირებულიყო, რომ არა ესპანეთის პოლიტიკური ვითარება. შეგახსენებთ, რომ ესპანეთის მეფე ფილიპე მე-6-ემ კატალონიის გამოყოფის მომხრე ლიდერები კატალონური საზოგადოების გაყოფაში დაადანაშაულა. ადგილობრივი მთავრობა იმუქრება, რომ რამდენიმე დღეში დამოუკიდებლობას გამოაცხადებენ და მოკლედ გაურკვევლობა. გირვანქა სტერლინგის ფასიც ცოტათი გაიზარდა და ცოტა უკლია $-სა და 33 ცენტამდე, დოლარის მიმართ სულ ცოტათი, მაგრამ მაინც მყარდება იენი, $1 ფასი 112.9 იენს სულ ცოტათი აჭარბებს. კრიპტოვალუტების სამყაროში დიდი ახალი ამბები არ არის, ბაზრის კორექცია გრძელდება, ბიტკოინი უდნავ კარგავს პოზიციებს და მის მოძრაობას სარკისებურად იმეორებენ სხვა დიდი კრიპტოვალუტების. დღეს ბიტკოინი $4,225 ღირს, ეთერიუმის ფასი $294-მდე შემცირდა, ბიტკოინ ქეში შედარებით მეტად თითქმის 6%-ით გაიაფთა და $375 ღირს, ლაიტკოინმა გუშინდელთან შედარებით სულ მცირედით პროცენტის მიათედით დათმო პოზიცია და მისი ფასი კვლავ $42-თანაა, ანუ ოდნავ ნაკლებია და ყველაზე დიდი კაპიტალიზაციის მქონე კრიპტოვალუტების ხუთეულიდან მხოლოდ Ripple-მა იხეირა, რომლის ფასიც დაახლოებით 5%-ით გაიზარდა გუშინ და დღეს 1 Ripple-ის ღირებულება 21 ცენტს აღწევს, რაც საკმაოდ ხელსაყრელი ფასია თუ ინვესტირება გინდათ ამ თემაში. რეკლამის დროა, ჩვენ სულ რამდენიმე წუთში გვესტუმრებით დაგიბრუნდებით. დარჩით ჩვენ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ზდაასრულთა განათლების ასოციაციის ექსპერტი და პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღები პირი. სოფლიოს 30 ქვეყნიდან, მათ შორის საქართველოდან 11 და 12 ოქტომბერს საქართველოს გერმანიის წლის ფარგლებში ზდაასრულთა განათლების და განვითარების მეხუთე საერთაშორისო კონფერენციისთვის შეიკრიბება. ზდაასრულთა განათლების ცენტრები, როგორც განვითარების ინსტრუმენტი, პასუხისმგებლობა, სტრუქტურები და ბენეფიტები.
ამ თემაზე დაგეგმულ კონფერენციას წინ უძღვის 9 ოქტომბერს დაგეგმილი ზრდასრულთა განათლების ევროპული ასოციაციის საბჭოს შეხვედრა და საჯარო ლექცია დისკუსია კოლეგებისთვის გამოცდილების გაზიარებამდე რამდენიმე დღით ადრე 15 წლიანი გამოცდილების მქონე საქართველოს ოფისის წარმომადგენლობა საქმიან დილაში გსტუმრობს. ჩვენ სტუმრები არიან ლალი სანთელაძე, სახალხო უნივერსიტეტთა გერმანული ასოციაციის DVV International-ის საქართველოს ოფისის დირექტორი და დავით ჯიქია, სახალხო უნივერსიტეტთა გერმანული ასოციაციის DVV International-ის საქართველოს ოფისის ზრდასრულთა განათლების პროექტის კოორდინატორი. ეს დიდი რეგალიები ჩემი ჰობი პოვნადად შეგროვება. ერთ შესწორება შევიტანდი, სამწუხაროდ ქალბატონმა ლალიმ ვერ მოახერხა მოსვლა და სამწუხაროდ ქალბატონი ლიკა წარმოადგენს ამ შემთხვევაში. შეცდომა. არა, ჩვენ ვერ მოაწოდეთ ჩავსწორებთ ტიტრებს. კაციტაძე, მე ვარ მოადგილე ქალბატონი ლალი. ქალბატონი ლიკა კაციტაძე სტუმრობს, ქალბატონი ლალი სანთელაძის მაგივრად იგი გახავთ სახალხო უნივერსიტეტთა გერმანული ასოციაციის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელის მოადგილე. მეგონი გავსწორდით. კი ბატონო. დილამშვიდობის. საქართველოს გერმანიის წლის ფარგლებში ეს შეხვედრა რას მოიცავს, როგორ გითხრათ, რამდენიმე მიმართულება აქვს ამ ორგანიზაციას ზოგადად, ამჯერად რაზე იქნება აქცენტი განათლების გარდა, კიდევ ბევრი 15 წლიანი მუშაობისას კიდევ ბევრი მიმართულება შედის მის პორტფოლიოში. რა იქნება ამ კონფერენციის მთავარი მიმართულება და მთავარი აქცენტი? ამ კონფერენციის მთავარი მიმართულება არის გაკეთებული, მთავარი აქცენტი კეთდება დასრულთა განათლების ცენტრებზე, როგორც განვითარების მნიშვნელოვან ინსტრუმენტზე. მოგეხსენებათ, სოფლიოში ძალიან სწრაფად იცვლება ყველაფერი ამ ტექნოლოგიურ პროგრესთან დაკავშირებით და მნიშვნელოვანია, რომ ადამიანი სულ ფორმაში იყოს, სულ ინფორმირებული იყოს და მთელი სიცოცხლის მანძილზე განათლების კონცეფციის დამკვიდრებას უწყობს ხელს ჩვენი ორგანიზაცია და მათ შორის ეს კონფერენციაც. რა არის სფეროები, სადაც ყველაზე სტიქიურად იცვლება ამბები და ყველაზე პრიორიტეტულია ამ თვალსაზრისით თქვენი ორგანიზაციისთვის, რომ დაარწმუნოს ამ სფეროში მომუშავე ადამიანები, რომ მუდმივად მისდევდნენ თავიანთ სფეროს. ერთი ესეთი მედიცინა, სადაც უამრავი ტექნოლოგიური სიახლეა და ძალიან სწრაფად ვითარდება და აუცილებელია ადამიანებს დიორო ფეხი აუწყონ. რა არის კიდევ ასეთი სფეროები? მე დავუმატებდი ქალბატონი გაბოდიშა, გავაგზავნებდი თქვენი წინა სტუმრების ასე ვთქვათ დიალოგს. ერთ-ერთი ეს არის ფინანსური განათლება, მაგალითად, რომლის წინაშე ჩვენ ვდგევართ და ჩვენი საქართველოში არსებული 10 ზრდასრულთა განათლების ცენტრი უკვე შარშანდელიდან სთავაზობს ფინანსური წიგნიერების ინტენსიურ კურსებს ჩვენს მსმენელებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა. რა ფორმით გამოიხატება ამ ცენტრებში, ვთქვათ, ახალგაზრდების ეს არის ზრდასრულთა განათლება, ანუ ამაში ფორმაც კითხულობთ. ანუ არიან როგორც ახალგაზრდა ზრდასრულები, ასევე ზრდასრულები და აქ ასაკი შეზღუდული არ აქვს და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც ჩვენ განსხვავებულს ვთავაზობთ სხვა საგანმანათლებლო დაწესებულებებისაგან და რაც არის აი ამ ზრდასრულთა განათლების კონცეფციის ერთ-ერთი მთავარი ვთქვათ შინაარსი. ჩვენ ამ მაგალითად ფინანსური წიგნიერების მხარდაჭერას კუთხით ჩვენ გერმანულ ორგანიზაციასთან, სხვა გერმანულ ორგანიზაციასთან თანამშრომლობთ, ეს არის სპარკასე საქართველო და სპარკასე საქართველოს ტრენერების მეშვეობით ჩვენ ძალიან ისეთ წერტილოვან საინტერესო შეხვედრებს და ტრენინგებს თავაზობთ. სურველები საკუთარი ნებით არიან ამ შემთხვევაში თუ თქვენ გაქვთ რაიმე სახის კამპანიები, რომლითაც ცდილობთ, რომ ამ მიმართულებით კიდევ უფრო ამაღლოთ განათლების სხვადასხვა საშუალებით ეს არის, როგორც თქვა, თავიდან ცოტათი რთული იყო, იმიტომ რომ თავიდან ფინანსური წიგნი სამწუხაროდ საქართველოში გონიათ, რომ არ არის საჭირო რაღაცა განათლება, მით უმეტად ზრდასრულ ასაკში, ყველა თითქოს შორიდან უყურებს. საქართველოში გონიათ, რომ სკოლას რო დაამთავრებ, მერე დასვენება იწყება რა. ეს ასე არ არის. აი სწორედ ეს არის თავარი მიზანი ამ კონფერენციის და თქვათ იგივე ბანკების მეშვეობით თავიდან სწორედ სადეთ რომ აი თქვათ საბანკო სექტორთან პირადი ნაცნობობით მოგვეზიდა ადამიანები და ეხლა უბრალოდ იმდენად დიდი მოთხოვნილებით სარგებლობს მაგალითად ეს კონკრეტული საგანმანათლებლო მიმართულება, რომ მოთხოვნა საკმაოდ მაღალია და მეტი და მეტი მსმენელი ყავს ამ
კონკრეტულად ამ მიმართულებით მაგალითად. ჩვენ ცენტრებში რამდენი მიმართულებით მუშაობთ, ძალიან ძნელია თქვა რომელია უფრო მნიშვნელოვანი აქედან. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ქვეყანა უფრო ესეთი გარდამავალი ეკონომიკის ქვეყნების რიგს განეკუთვნება, უფრო მნიშვნელოვანია ალბათ პროფესიული უნარჩვევების შეძენა და ამაში ეხმარება ჩვენი ცენტრები. როგორ ხდება პრიორიტეტების დადგენა ამ მიმართულებით, მოგახსენებთ, პირველ რიგში ჩვენ სწავლობთ ადგილობრივ ბაზარს, ადგილობრივ მოთხოვნილებებს, სად არის მეტი დასაქმების საშუალება და ამის მიხედვით ვარჩევთ შემდეგ კურსებს. ხდება რა თქმა უნდა იქ ეს გავრცელება ამ ინფორმაციის და ძალიან სწრაფად ვრცელდება, უნდა მოგახსენოთ, რომ რეგიონებში ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და აქტუალურია და ეს ცენტრები, რომლებიც ჩვენ უკვე გავხსენით 7 რეგიონში და ასეთი 10 ცენტრია და ჩვენი ამოცანა რომ საქართველოს 10-ვე რეგიონი მოვიცვათ. ეს ცენტრები ხდება რაღაც სიცოცხლის ცენტრებად იქცევა ხოლმე, ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობენ. ამ გადამზადების ნაწილში რომელი არის? იცით რა, აი პირველად რომ დავიწყეთ, ხო ყველაზე პოპულარული რა თქმა უნდა იყო კომპიუტერები და ყავდა ძალიან ისეთი მიყვარს ხოლმე ეს ამაგალითიც მეყვანა, ყავდა ერთი 82 წლის ბაბუა, რომელსაც როდესაც უთხრეს რომ აიღეთო მაუსი და მიიტანეთო ფანჯარასთანო, აიღო ხელი და ფანჯარაზე მიიტანა ეს მაუსი. ეს კურსები იყო ყველაზე პოპულარული, ხა ცოტა რთული ამის თქმა, მაგალითად სამოქალაქო განათლება, რომელიც ასევე ძალიან აქტუალურია ჩვენს ცენტრებში, აქ ახალგაზრდების ძალიან დიდი ნაკადი ყავს ხოლმე, განათლება კულტურის სფეროში, ესე ძალიან ფართო სპექტრი გვაქვს და ძალიან რა თქმა უნდა პროფესიული განათლება. ყველაზე მნიშვნელოვანია მით უმეტეს რომ ეს ეხმარება მათ დასაქმებაში, თვითდასაქმებაში, ან და ვთქვათ უკვე არსებულ სამუშაოზე რაღაც პოზიციების გაუმჯობესებაში ან გამტკიცებაში, მაგრამ მე ვიტყოდი რომ ყველა მიმართულებით, იქიდან გამომდინარე ჩვენ ვითვალისწინებთ ადგილობრივ ინტერესებს, მოსახლეობის ინტერესებს, მეტნაკლებად ყველა მიმართულება მნიშვნელოვანია. საბჭოს შეხვედრაზე მინდა კითხოთ, თავად ამ საბჭოს შეხვედრისაგან რამეს სიახლეებს ველოდებით და რა იქნება თქვენგან დაყენებული საკითხი, სანამ საერთოდ რა მოგვიწევია, მინდა რომ კონკრეტულად ამ ღონისძიებასთან დაკავშირებითაც გქონდეს ინფორმაცია. იცით რა, ეს არის ევროპის განათლების ასოციაციის საბჭოს ხდომა იმართება. რა თქმა უნდა, ეს უშუალოდ აი ამ წევრებს ეხება და ჩვენ არ ვიღებთ ამაში მონაწილეობას. მნიშვნელოვანია ის, რომ ეს სხდომები იმართება ხოლმე როგორც წესი ევროპაში და ამჯერად გადაწყვიტეს, რომ არაწევრი ქვეყანაში უმასპინძლოს. ასევე მინდა კონფერენციასაც ხაზი გაუსვა, რომ ეს 4 წინამორბედი კონფერენცია იმართებოდა ბონში და პირველად გადაწყდა, რომ გამართულიყო ერთ-ერთ პარტნიორ ქვეყანაში და ასეთი 30-ია სოფლიოში DV International-ის პარტნიორი ქვეყნები და ჩვენ გვერგო პატივი და პირველი ქვეყანა ვართ, რომელიც ხო, აი საზღვარგარეთ მასპინძლობს და ჩვენთვის დიდი პასუხისმგებლობაც არის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ 30 ქვეყნიდან ველოდები წარმომადგენლებს, ეს ალბათ ტურისტული თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და ჩვენ ვეცდებით რომ საქართველოს ღირსეულად წარმოვადგინოთ ამ კონფერენციაზე. მე-7 მილიონი არ აღმოჩნდეს გამოტონლიკა. ესე რაღაცას ამზადებენ, კი, მთავარ რო იცოდეთ და ხო, მართლა, რა საინტერესო. ეძებენ ახლა ჩასაბრებულები არიან, ვინ იქნება მე-7. იქნებ ჩვენ ჩაგვისაფრთხეთ ძალიან. კიდევ თუ მოვასწრებთ ერთი ღონისძიებას მინდა გავუსვა ხაზი, რომელიც ამ კონფერენციის ფარგლებში გაიმართება. კონფერენციის ერთ-ერთი სტუმარია ბერლინის გიფსის თეატრის დამაარსებელი და მთავარი რეჟისორი ფოლკერ ლუდვიგი, რომელიც გამართავს შეხვედრას 10-ში საღამოს 6 საათზე ლიტერატურის მუზეუმში. რითი ეს თეატრი გამორჩეული, ეს გახოთ პოლიტიკური თეატრი, რომლის აუდიტორია არის სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა სოციალური და სოციალური ჯგუფის წარმომადგენლები, სხვადასხვა კულტურის წარმომადგენლებისთვის და ესენი მუშაობენ სხვადასხვა სოციალურად მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორც მაგალითად ოჯახური ძალადობა, გენდერი, ეს იქნება ვთქვათ გარემოს დაცვის პრობლემები და ესე იგი ჩართულია მთლიანად აუდიტორია აი ამ
პროცესებში და ამით არის მნიშვნელოვანი და საქართველოში უკვე არსებობს ესეთი ერთი პატარა ჯგუფი, თეატრალური პატარა დასი, რომელიც ახორციელებს ამ სპექტაკლებს და აი ჩვენ ცენტრებში მართავენ მაგალითად აი ამ წარმოდგენებს ახალგაზრდების და ბავშვების. ჩვენ ცენტრებში აიწონა და აიწონა არის ესეთი ჯგუფი, რომელიც მართავს ამ სპექტაკლებს და მე იმართება დისკუსიები ამასთან დაკავშირებით. პოლიტიკურ თეატრია, დიახ, გიფსის, ბერლინის გიფსის თეატრი. კარგი, დავით. და ვიწევთ სურველებს ამ ღონისძიებაზე. იქნება დარწმუნებული. პროექტის პარლებში როგორც პროექტის კოორდინატორს ვარ დაგჭათ რაიმე დასამატებელი. ერთადერთი მე ადგილმდებარეობას დავამატები, სადაც გვაქვს ჩვენი ცენტრები. ეს არის წალენჯიხის მუნიციპალიტეტი, დაბაჯვარი, სენაკში გვაქვს, ჩოხატაურში გვაქვს, ქედაში გვაქვს, ახალციხეში, ახალქალაქში, ამბროლაურში, კოდაში თეთრწყაროს მუნიციპალიტეტი, მარნეულის მუნიციპალიტეტში გვაქვს სოფელ შაუმიანში და ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში სოფელ ლელიანში. 15 წლიანი გამოცდილების TV International-ის ოფის გამოდის რომ სულ ჯამში რამდენი 2006 წელს დავიწყეთ ჩვენ ამ ცენტრების დაფუძნება და 2006 მანამდე თავის და ოფისი არსებობდა მანამდე 2002 წელს და 2006-დან 2016-ის ჩათვლით 10 გავხსენით და აი მომავალი წლიდან კიდე მინიმუმ 3-ის დამატება გვქონდა. ერთის ინტენსივობით დაახლოებით, დიახ. და უშუალოდ ამ კონფერენციაზე 11-12 ოქტომბერს ვინ არიან, ანუ ასოცი სტუმარია და ვინ არიან ესეთი სტარ ჭრალებში მომხსენებლები თუ ვინმე იქნება, ესეთი რაც გამორჩეულ საზოგადოებრივ ინტერესს გამოიწვევდა. კონფერენციის მხარდამჭერი არის განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო და კონფერენციას გახსნის ბატონი ჯეჯელავა. ასევე კონფერენციაზე გამოვა ჩვენი ბონის ოფისის დირექტორი და კიდევ მნიშვნელოვანია რომ კონფერენციას ვიდეო ჩართვით მიესალმება ბუნდესტაგის ყოფილი თავმჯდომარე, რომელიც არის ჩვენი ორგანიზაციის დიდი მხარდამჭერი რიტა ზუსმუდი. და ასევე ამ კონფერენციაზე წარმოდგენილები იქნება რა თქმა უნდა დაახლოებით 120 ექსპერტი, სასულთო განათლების და პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღები პირები. წარმატებები კაპიტან ლიგა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მომბრძანებისთვის. ლიგა კაციტაძე სახალხო უნივერსიტეტი და გერმანული ასოციაციის DVV International საქართველოს ოფისის დირექტორის მოადგილე და დავით ჯიქია DVV International-ის საქართველოს ოფისის დასრულთა განათლების პროექტის კოორდინატორი. ვსტუმრობდნენ ჩვენ ხანმოკლე რეკლამაზე გავავთ და სულ მალე ზაზა აბაშიძესთან ერთად ფაქტ-ჩეკის რუბრიკის საინტერესო გაგრძელება საქმიანი დილის ეთერში. დაკარგული მანქანები, შადრევანის დარაჯი და წინასწარ გაწერილი პრემია, რომელსაც შვებულებისას იღებთ. ეს რუსთავის მერიის სამსახურის რეალობაა, რომელიც აუდიტის სამსახურის დასკვნაში მოხდა. ამ თემებზე საქმიანი დილის სტუდიაში საუბარს დღესაც ვაგრძელებთ, დღესაც ზაზა აბაშიძესთან ერთად. მოგესალმებით, დღეს ასეთი ფორმატი შევარჩიეთ. ევროპული საქართველოს მერობის კანდიდატი ნინო იმედაშვილი შემოგვიერთდება. მასთან ძირეხნით მე მოვიხილავთ იმ საკითხებს, რასაც წინა კვირას ვისაუბროთ ამ ეთერში და შემდეგ კი უკვე რუსთავის მერი დავით ჯიქია ჩაგვერთდება და უკვე ის გავხსენს პასუხებს ჩვენ კითხვაზე. მოგესალმებით ნინო და პირველ რიგში უნდა გადავიდე რუსთავის მერიის პასუხზე, რომელიც შენი განცხადებების შემდეგ გავრცელდა. ისინი გდებენ ბრალს ასე თქვა ტყუილში და მიიჩნევა რომ 11 მილიონის გაფლანგვას არ ქონია ადგილი და შენი აქცენტები რაც წინა გადაცემაში დასვი ეხება ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდს, ანუ 2013 და 2014 წლის პერიოდს. ასევე იქ ნათქვამია რომ 2014 წელს საკრებულოში ნაციონალური მოძრაობა იყო. უმრავლესობაში შესაბამისად ეს ბრალდებები მათ მისამართიც უზუსტოა. რა შეგიძლიათ ამასთან დაკავშირებით მოგესალმებით. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ აძლევთ შესაძლებლობას რომ გამოვეხმაურო ამ თემას. რეალურად მე ამ თემის გამოხმაურება დავიწყე აგვისტოს თვეში, როდესაც კამპანია დავიწყე და პირველი ვიდეო რაც ჩავწერე ეხებოდა სწორედ ამ ფლანგის შესახებ ინფორმაციას, მაგრამ ზუსტად 2 დღეა მერიაში ინსტრუქცია მიიღეს, რომ ეხლა ხმა ამოიღეთ, ციფრები აბრახუნეთ და იძახეთ, რომ ნინო იმედაშვილი ცრუობს, მაგრამ კიდევ კარგი ინტერნეტი არსებობს, კიდევ კარგი ჯიქიას ინტერვიუები იძებნება 2013 წლის აგვისტოში, 2013 წლის ოქტომბერში, დეკემბერში და კიდევ კარგი ყველა შეგვიძლია ვნახოთ თუ რას საუბრობდნენ მაშინ 2016 წელში რას საუბრობდა ჯიქია ამ დასკვნის შესახებ, რომელიც ეხება 2013, 14 და 2015 წლის 6 თვეს და რას იძახიან გუშინ, ანუ როგორ გავიგოთ ეხლა როდის ცრუობდა ჯიქია, როცა 2013 წლის დეკემბერში იძახოდა რომ
ერთ-ერთ გადაცემაში ტატო გოგოლაძესთან თქვენი დრო არის ესეთი გადაცემა, იყო ესეთი გადაცემა ადგილობრივ ჟურნალისტთან, ადგილობრივი ჟურნალისტი ადგილობრივ ტელევიზიაში 26 წუთიდან გადაახვიონ და ნახონ ის იძახის რომ საკრებულოს ხელმძღვანელობასთან 2013 წლის დეკემბერში აქვს კონსტრუქციული ურთიერთობა და აბსოლუტურად არაფერში ხელს არ უშლის საკრებულო, რომელიც მაშინ ნაციონალურ მოძრაობით იყო დაკომპლექტებული იმ პროგრამების განხორციელებაში, რაც დაწყებული აქვს უკვე ქართულ ოცნებას. მსგავს რაღაცას ასევე ონლაინ იძებნება მისი ინტერვიუ 2013 წლის აგვისტოში იძახის რომ საკრებულო ხელს არ უშლის არაფერში და ამ დროს გუშინ გამოიყვანეს თანამშრომელი, რომელიც იძახის რომ თურმე მაინც 2013 წლიდან კი იყო მერი ჯიქია, მაგრამ ქალაქს მაინც სხვა ვიღაცა მართავდა 2014 წლის ივლისამდე და თურმე ეს იყო წინა ხელისუფლება. მესმის რომ ეს არის 2013-14 წელი. 2013 წელს ამ შემთხვევაში საკრებულოში მართლაც იყო ხო ნაციონალური მოძრაობა. პასუხისგებლობა როგორ ნაწილდება? ანუ მერიის პოზიცია რომ ამ შემთხვევაში 13 და 14 წლის ნაწილზე ნაციონალური მოძრაობა. თვითმმართველობის კოდექსი რომ მინიმალურად საღად მოაზროვნე ადამიანმაც, რომც არ ქონდეს წაკითხული თვითმმართველობის კოდექსი, სადაც კონკრეტულად არის გაწერილი მერის და საკრებულოს ვალდებულებები და ძალიან დიდი უფლებამოსილება აქვს მერს და ერთადერთი შეხება როცა საკრებულოსთან აქ ეს არის ბიუჯეტის დაგეგმვის დროს, სხვა შემთხვევაში ხელშეკრულებების გაფორმება, საქმის კეთება უშუალოდ ქალაქში, ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება, ტენდერების ასე ვთქვათ ჩატარება და შემდეგ კონტროლი ამ საქმის არის მერის ვალდებულება, თანამშრომლების აყვანა, პრემია დანამატების გაცემა. ეხლა იძახიან რომ 2014 წელს წლამდე რომ ჯიქია პრემია დანამატებს იღებდა წინა ხელისუფლება უწერდა? ეთქვა უარი მაშინ. აი მაგალითად 2014 წელზე რომ საუბრობთ ეხა ხო, ანუ 2014 წელი გონიათ რომ ასე ვთქვათ, უფრო მსუბუქია, პირიქით, უფრო მძიმეა. საკუთარი თანამშრომლის მერიის თანამშრომლის გამოგზავნილი ინფორმაცია მაქვს, რომელიც გუშინ მივიღე და მადლობა თქვენს ეთერს, რომ მას შემდეგ დაფაცურდნენ, ასე ვთქვა და ფაციფუცი დაიწყეს. რომ ლია მეტრეველი მერიის თანამშრომელია, რომელიც გამომიგზავნა ინფორმაცია, რომ 2013 წელს პრემია დანამატები თუ იყო 900.000 ჯამში, რა ვიცი თუ კამერა არის შესაძლებელი. 2014 წელს, ანუ როდესაც უკვე თვითონ თვლიან, რომ ქალაქის სათავეში მოვიდნენ, ანუ ხო ესე იძახიან და პირველი წელი მოთელვა იყო, ასე ვთქვა. 2014 წელს უკვე 1,300,000-ით არის ჯამში პრემია დანამატი, ანუ 400.000-ით გაზრდილია. 2015-ში და 16-ში რა ვიყარეთ დინამიკა. კი ბატონო, 50%-ით არის. ხო, ანუ 13 წელთან შედარებით, ანუ მაშინ ურჩევნიათ რომ 13 წელზე ანუ ხო, კონკრეტულ ჯამში რა ვიყოთ 2014, 15 და 16 წელი, ანუ 2013 წელი რომ მოვაშოროთ, ხო, არის 3,800,000, ანუ თითქმის 4 მილიონი. ანუ მე დარწმუნებული ვარ რომ 2014 წელზეც ანუ იგივე პოზიცია ექნება სავარაუდოდ, რომ პასუხისგებლობას არ გაინაწილებენ ყოველ შემთხვევაში ნახევრამდე მაინც. ამ შემთხვევაში რა დროს ცრუობენ? 2013 წელს ცრუობდა ჯიქია, როცა იძახდა, რომ მას კონსტრუქციული ურთიერთობა ჰქონდა საკრებულოს იმჟამინდელ ხელმძღვანელობასთან, როდესაც ხელს არაფერში არ უშლიდნენ, თუ გუშინ ცრუობენ, იმიტომ რომ ეს დასჭირდა სახელმწიფო კანდიდატს, რომელიც ძალიან სუსტად გამოიყურება, ზუსტად 10 წამია საჭირო დარწმუნდეთ, რომ მას არანაირი გეგმა არ აქვს ამ ქალაქის კრიზისიდან გამოყვანის და ეხა უნდათ ყურადღების გადატანა, რომ ესე იგი ნინო იმედაშვილი ცრუობს და დაიწყეს რაღაცა ციფრების ბრახაბრუხი და კიდევ ერთი რაღაცა, აუდიტის დასკვნაზე, რომელიც 2016 წელს USAID-ის ოფისში რუსთავში გაიმართა ამის პრეზენტაცია და ლინკი სხვათა შორის თქვენ მოგაწოდეთ, შეგიძლიათ ნახოთ ასევე ეს ლინკი, სადაც საუბარია იმაზე, რომ და იქ მერიის თანამშრომლებიც ესწრებოდნენ, სადაც საუბარია იმაზე, რომ 8 მილიონი საერთოდ ვერ დაასაბუთეს, 14 მილიონი ეს სლაიდებში ჩანს და ყველას ვნახავთ ონლაინ იძებნება, 14 მილიონი ხარვეზები დაასაბუთეს და სხვათა შორის ჯიქიას კომენტარიც იძებნება სოფო ცერცვაძესთან, ესეც ადგილობრივი ჟურნალისტია, რომელმაც აიღო პასუხისგებლობა ამ აუდიტის დასკვნაზე მაშინ არ დააბრალა წინა ხელისუფლებას, მაშინ არ უთქვია რომ ვინმე ცრუობდა, იძებნება ონლაინ და თქვა რომ ის იღებს პასუხისგებლობას, მისი ციტატა აქვს, ციტირებ, ის იღებს პასუხისგებლობას იმ ხარვეზებზე, რაც აქ დაფიქსირდა და გამოსწორება უკვე დაწყებულია. აი ეს არის მისი სიტყვები. ანუ გუშინ ახლა დასჭირდათ რომ საუბარი იმაზე რომ წინა ხელისუფლებას დააბრალონ, ანუ როდის შეიძლება პასუხისგებლობა აიღო ნაწწყოზე. ქალდანინო, სანამ ჩვენ საუბარში ვაჯამებთ და ძალიან მალე უნდა მოხდეს, რომ მე დროც უნდა დავუთმოთ დავით ჯიქიას, რომელიც რუსთავის ვერს, რომელიც პასუხებს გასცემს ამ ყველაფერს, ის მიმართულებები, რომელიც თქვენ დაასახელეთ, რამდენიმე კითხვა არსებობს ბატონი დავითის მიმართ და ბრალდებები, რომელიც თქვენს მიმართ ისროლა, თუ რამე გამოგრჩა, რომელთან დაკავშირებით თქვენ პოზიციის დაფიქსირება გინდათ სანამ მინდა დაფიქსირება. ესე იგი 2014 წელზე უნდა საუბარი, ხო 13 წელი დავივიწყოთ. გაგვცეს პასუხი შემდეგ კითხვაზე. რატო აიყვანა 2014 წელს 270 შტატგარეშე თანამშრომელი, ჯამში ხო
560-ია, 2014 წელს მარტო 270-ია. ჯამში ეს არის 3 წლის განმავლობაში. არა, წელიწად ნახევარშია საუბარი, 2013, 14, 2015 წლის 6 თვე. 2014 წელს 270 აიყვანა, 26 იყო ზედაზღვარი. რატომ? დაასაბუთოს, აქ ვერ დაასაბუთა, ეხა დაგვისაბუთოს. მეორე, 2014 წელს ავტომანქანები 8 იყო ზედაზღვარი და 15-მდე გაზარდა რაოდენობა. რა საჭიროება იყო, აქ ვერ დაასაბუთა, ეხლა დაასაბუთოს. 25000 გადაიხადა თითო ავტომანქანაში, დაასაბუთო ზედაზღვარი იყო 21000 და ასევე პრემია დანამატები. 400000-ით მეტი რატო გასცა 2014 წელს. და ასევე პირდაპირ შესყიდვებზე მინდა ვთქვა, თუ ხო პირდაპირ შესყიდვებზე თქვეს, რომ ჩვენ საერთოდ არა გვაქვს და რაღაც 1% გვაქვსო. მერის ვებგვერდიდან ავიღე ეს დასკვნა. ეს ანგარიში 2015 წელს პირდაპირ შესყიდვები, ხარ ვიცი მე არა მაქვს ფერადი პრინტერი, შავთერთი, აი დიდი ნაჭერი ხო ჩანს აქ? აი ეს დიდი ნაჭერით მათივე გაკეთებული ანგარიშია. ეს დიდი ნაჭერი 15% გავს აქედან. 61%. ან ეს დიდი ნაჭერი თავისივე გაკეთებული არის პირდაპირ შესყიდვები, თავისივე თანამშრომლების გაკეთებული ანგარიშებიდან. ანუ ძალიან განსხვავდება ის, რასაც ჰაერში ისვიან და ის, რასაც მე დოკუმენტებში იდება. და კიდევ ერთი რაღაცას მინდა გამოვეხმაუროთ, 15%-ით არის ინფლაცია გაზრდილი სექტემბრის თვეში. ეს ნიშნავს, რომ უფრო გაძვირებულია ცხოვრება, ეს ნიშნავს იმას, რომ უფრო გაღატაკებულები ვართ რუსთაველები და ამას ჩვენ ყოველდღე ვხედავთ, როდესაც ნებისმიერ რაღაცას ვყიდულობთ. ქართულ ოცნებას არა აქვს არანაირი გეგმა, იმიტომ საუბრობენ ახლა წარსულზე და კიდევ უფრო ღრმა წარსულზე, თუ როგორ გამოიყვანონ რუსთავი ამ კრიზისიდან. ჩვენი გეგმა არის პენსიების ზრდა, ბიუროკრატიული ხარჯის შემცირება და გადასახადების შემცირება და არა გადასახადების ზრდა. სწორედ ამ გადასახადების ზრდამ გამოიწვია ის, რომ ინფლაცია გაზრდილია და ეკონომიკური ზრდა გვაქვს ასეთი. ნინო მოუძებნა რაკურსი საქმიან ეთერებში პირველის როგორი არა ეს არის გადაუდებელი აუცილებლობა. არა, დიახ, მაგრამ გადაუდებელი აუცილებლობა და ჩვენ ვურჩევთ, რომ ამ ხელისუფლებამ ეხლავე გააკეთოს გადასახადების შეამციროს, ბიუროკრატიული ხარჯი შეამციროს და პენსიები გაზარდოს, რომ ამ ადამიანებს მივცეთ ცოტა ამოსულთვის შესაძლებლობა და ეს კოლაფსი, რაც ახლა გვაქვს ეკონომიკური კოლაფსი, დროებით მაინც შევაჩეროთ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ 21 ოქტომბერს რაც არ უნდა მეტი ადამიანი მოისყიდონ. ხალხის ნებას წინ ვერ აღუდგებიან. ეს მოსყიდოა. მოსყიდოა, ანუ ეს ფაქტები, რაც ჩვენ გვაქვს, მოსყიდოა. ეხლა აუდიტის კი, დასკვნის მიხედვით. ეჭვი. ჯობია რომ ეს. შესაბამისმა სამსახურებმა უნდა გასაგებია. გასაგებია, ნინო. კარგი, მადლობა ევროპული საქართველოს რუსთავის მერობის კანდიდატს, როგორც რუბრიკის წამყვანმა დაანონსა, ჩვენ ახლა ყავს მეორე სტუმარი და ზაზა გისმენთ, მეგონი. დავიჯიქი არის ჩვენთან. ყველაზე დღეს ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ნაწილია რუსთავის მერი ამ შემთხვევაში რა პასუხს გაცემს ნინო იმედაშვილის მხრიდან დასახელება. არაერთ ბრალდებას თუ არის საშუალო პრინციპში ჩვენ უკვე შეგვიძლია გადავიდეთ მასთან კითხვით, მოგესალმებით ბატონო დავით და პირველ რიგში სანამ კონკრეტულ კითხვებზე გადავალთ, საინტერესო არის თქვენი ზოგადი შეფასება და პასუხი იმაზე, რაც ნინო იმედაშვილმა დღეს აქ ისაუბრა და ასევე ამ პერიოდის განმავლობაში რასაც საუბრობთ, საუბარია პირველ რიგში აუდიტის დასკვნაზე, სადაც დარღვევებსა და სხვადასხვა არასათანადო ხარჯებზე არის საუბარი, გისმენთ და შემდეგ მოგესალმებით. რაც შეეხება აუდიტის დასკვნას, ზოგადად აუდიტმა შემოწმება განახორციელა 2013, 14 და 15 წლის 6 თვის. მათ შორის მოხდა დოკუმენტები, რომელი დოკუმენტებიც არ არის რუსთავის, ანუ ამ შემთხვევაში ჩემს მიერ გაკეთებული. აქ იყო საუბარი თქვენი ეთერით, მე მგონი რამოდენიმე დღის წინ საუბრა ქალბატონმა ნინომ, რომ სადღაც 10 მილიონის გადაუდებელი იყო ჩატარებული, ანუ განხორციელებული რუსთავის მერის მიმართ. მე გეტყვით, ჩვენ ანგარიში გავაკეთეთ 4 წლის ამ ჩემი პერიოდის და რუსთავის მერიაში გადაუდებელი ტენდერი ჩატარებული არის დაახლოებით 2 და რაღაც 2.6%-ია თუ ვაცდები. ესენი არის 2015 61% იყო. არა, აი ახლა გეტყვით, საუბრობენ 61%-ზე აუდიტის დასკვნაში, მაგრამ აი გაჩვენებ დოკუმენტებს. ეს არის საიტზე ანუ არასწორი ინფორმაცია. არა, მეორე საიტზე გადადებული არის ოფიციალურად აუდიტის დასკვნა. აუდიტის დასკვნაში წერია რომ არის ეს მომენტი, მაგრამ აგერ გაჩვენებთ. ხელშეკრულება დადებული არის 2013 წლის რაღაცა, რიცხვი არის რაღაც კონკრეტული, ხელსაწევს კახა გურგენიძე. ეს არის გადაუდებელი ერთპირთა მოლაპარაკებით. ეს არის სტადიონი, მერის წინამოედინის რეაბილიტაცია, გზების რეაბილიტაცია. ეს არის 2012 წლის გეტყვით სექტემბერში დადებული ხელშეკრულებები დიდი ნაწილი და მთავრდება 2013 წლის ბოლოს. ანუ მრავალწლიანი შესყიდვები არის ერთპირთა მოლაპარაკებით. გადაუდებელი წინა საარჩევნო პერიოდის. აი
ყველა დოკუმენტი აქ მაქვს, რომ დამთავრდება ჩვენ შორის ახლა საუბარი, მე თქვენ ამას დავაზუსტოთ, ანუ დაგიტოვეთ. სად არის არასწორი ინფორმაცია? აუდიტი ამბობს არასწორი ინფორმაციას. აუდიტისთვის მნიშვნელობას არ წარმოადგენს, დავით ჯიქია იყო იქ მერი თუ სხვა ადამიანი იყო, მან კონკრეტულად შემოწმება გააკეთა, ანუ 13, 14, 15 წლის პერიოდის, ხო? ანუ ხელშეკრულება როცა მთავრდება 13 წლის თქვა სიტყვაზე სექტემბერში ან ოქტომბერში და დაწყებულია 12 წელს რაღაც კონკრეტულ რიცხვში, ხო? ანუ ავტომატურად ანგარიში ხდება ჩვეულებრივად. ანგარიში არის მოხვედრილი, აი გეტყვით, ანგარიში არის მოხვედრილი ეს ხელშეკრულებები, განსაკუთრებით აქცენტი ქონდა აღებული 2 მილიონიან შეხვისა ერთკვირთან მოლაპარაკებასთან დაკავშირებით, რომელიც დადებული არის საკრებულოს მიერ 2012 წლის ბოლო პერიოდში, 13 წლის ბოლოს დასაწყისშია დადებული ეს ხელშეკრულება. მე ზოგადად რუსთავის მუნიციპალიტეტის მერის მოვალეობის შემსრულებელი გავხდით 2013 წლის სექტემბრიდან. აქედან გამომდინარე, ხა პასუხისგებლობას მუნიციპალიტეტი იღებს თავის თავზე, დავით ჯიქი ამას თავის თავზე ვერ აიღებს. იქიდან გამომდინარე, ხა კონკრეტულმა ადამიანმა რა ხელშეკრულება დადო, ეს დოკუმენტაცია ჩვეულებრივად ხა პერიოდი მოწმდება, არ მოწმდება კონკრეტული ადამიანის მოქმედების პერიოდი, ხო? ანუ შემოწმდა მუნიციპალიტეტის მოქმედების პერიოდი. აი, პირდაპირ შესყიდვის წესზე, მაგალითად, აუდიტის სამსახურში, აი, ცალკე თავში არის ნათქვამი ერთ-ერთი შემთხვევა, როდესაც ექსკლუზიურად მოხდა 2015 წელს შეძენა ერთ-ერთი კერძო გაზეთისგან, რომლის 25 წლიანი 25%-ის ფლობელი არის თქვენი თანამშრომელი და პროტოკოლის სამსახურის ფლობელი, რაც ან აუდიტის სამსახურის დასკვნაში წერია, რომ ეს არის გაუსაბუთებელი. ამ შემთხვევაში მე აქ აუდიტის სამსახურის ინფორმაციას გისმენთ. პასუხს არასწორად არის. ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით დავაქონდა აუდიტთან, მიმართ აუდიტთან და წერილებიც აქვს მიწერილი. აქ იყო სიტუაცია, ანუ ეს გაზეთი არის დაფუძნებული თუ არ ვწდები 1991-92 წელს. დამფუძნებლად ითვლება ეს ადამიანი მართალია და უბრალოდ დოკუმენტაციიდან არ არის ამოღებული დამფუძნებელი, არანაირი კავშირი არ აქვს დაახლოებით ბოლო 15 წლის განმავლობაში მე რაც მაქვს ინფორმაცია ამ ქალბატონს. რაც შეეხება გაზეთთან დაკავშირებით, ჩვენ ოფიციალურად ტენდერსაც ვმართავთ ჩვეულებრივად და გვაქვს თქვა ტელევიზიათანაც გვაქვს გარკვეული ხელშეკრულებები დადებული, მათ შორის გაზეთთანაც გვაქვს ეს ჩვეულებრივი მომენტი არის. აქ იყო ამ საკითხთან დაკავშირებით. ბატონო, დილამშვიდობის გამარჯობა. ერთ-ერთი კითხვა მაქვს, თუმცა უბრალოდ კითხვა სამი მაქვს, მაგრამ ორს დაგისვათ, იმიტომ რომ ზაზას რუბრიკაა და დანარჩენებსაც აქვს კითხვები. თქვენ მზადდებით რუსთავის მერი. კი ბატონო. და მეც კი მახსოვს ჩემი ბნელი წარსულიდან, როცა სახელმწიფო ჩინოვნიკი ვიყავი, რომ ნებისმიერ ბნელი, იმიტომ რომ იმ პერიოდსაც ბნელად მოიხსენიებენ. სხვა შემთხვევაში პრობლემა არ აქვს. ნებისმიერი აუდიტის დასკვნა, რომელსაც შეიძლება სახელმწიფო სტრუქტურის ხელმძღვანელი არ დაეთანხმოს, მას აქვს უფლება ის 20 დღის ვადაში, ანუ არასრული 3 კვირა, გაასაჩივროს. ეს არის კანონით დადგენილი ნორმა. არა, მე მაინტერესებს ის, რაზეც თქვენ დააობთ კონკრეტულ კანდიდატთან მერობისა, ასევე თქვენი საფინანსო სამსახურის ხელმძღვანელი ერთი კვირის თავზე გამოეხმაურა ნინო იმედაშვილის განცხადების. ჩვენ ყველაფერი წავიკითხეთ. ჩემი კითხვა პირველი. გაასაჩივრეთ თუ არა ეს დასკვნა, რომელიც ნაციონალების შევარდნაძის თუ გივი გუმბარიძის დროს არის დაწერილი. მნიშვნელობა არ აქვს ამას ჩემთვის. ჩემს მაინტერესებს სისტემური მიდგომა პასუხისგებლიანი ჩინოვნიკისა. ეს გააკეთეთ თუ არა? უკაცრავად ხერთი კითხვა მაქვს მე თქვენ. აი უკაცრავად გეტყვით, ხა გასაჩივრებით ჩვენ რაღაც საკითხები იყო აქ ეს დოკუმენტაციაში, რაც არის მოხვედრის ნაწილია, მოხვედრი რაღაც ნაწილი ჩვენ გავასაჩივრეთ და ამ შემთხვევაში აბსოლუტური მართლები ვიყავით და რაღაც დოკუმენტაციიდან ამოვიდა რაღაც ჩანაწერები. რაც შეეხება ხა გასაჩივრებას, თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენ როგორ ფიქრობთ? ხა ადამიანმა ანუ აუდიტის სამსახურმა შეამოწმა კონკრეტული პერიოდი და ფიქსირდება ეს რეალურად ეს გადაუდებელი ტენდერები, ოღონდ ამ გადაუდებელ ტენდერებს დავით ჯიქიას ნუ მოაწერენ, იმიტომ რომ დავით ჯიქიას პერიოდი ეს არ არის. ანუ მუნიციპალიტეტი აღიარებს, ეს ითქვა კიდევაც, რომ მუნიციპალიტეტი ამბობს, რომ და გადაგზავნილი არის, მე გეტყვით, ეს დოკუმენტაცია გადაგზავნილია შესაბამის უწყებებს, თავის დოზეს გადაიგზავნა. ანუ ოფიციალურად ეს ერთკვირთა მოლაპარაკებები დადებულია. ოღონდ ეს პერიოდი არ არის დავით ჯიქიას პერიოდი და ქალბატონი ნინო ცდილობს, რომ ეს პერიოდი მიაწეროს ქართულ ოცნებას და დავით ჯიქიას და არასწორი არის. ეხლა აი ძალიან უხერხული მომენტი არის, თორსა. ეს შეგვიძლია ცოტა ხანი გვერდზე გადავდოთ და რიცხვებში ჩაუძვრეთ და მომავალი მე ჩავძვერი უკვე ციფრებში და ბატონო დავით, ამ შემთხვევაში გამარტივებული შესყიდვების რაოდენობა 2015 წელს იყო 34 ასეთი შემთხვევა დაფიქსირდა. კი, 3000 ლარი, 5000 ლარი, 7000 ლარი, 9000 ლარი, 100000 ლარი, 80000 ლარი და დიდი ნაწილი არის სტიქია, რამოდენიმე სტიქია არის, მათ შორის არის მე როგორც
მახსოვს გადაუდებელი იყო მთავრობის განკარგულებით იყო ერთი თუ არ ვთქვი არქივის შენობა იყო და პრობლემატური და წინა ფასადის მოპირკეთება იყო და გადაუდებ დანარჩენ შემთხვევაში თუკი ტენდერი არ ვარდება რამოდენიმეჯერ ქალაქის მერია არ ითხოვს არასდროს გადაუდებელს და პროცენტული მაჩვენებელი აი პირდაპირ გეტყვით მე შემიძლია მე დოკუმენტაცია მოგაწოდოთ თუ თქვენ სურვილი გეკნებათ დავით ჯიქიას პერიოდში არის დადებული ხელშეკრულება გადაუდებელზე 1.5 მილიონამდე ოღონდ ეს არის 4 წლის განმავლობაში და ეს არის ახლა მაგალითად გეტყვით დავდეთ 4 თვის წინ დაახლოებით დავდეთ ხელშეკრულება ერთ და მოლაპარაკებით 80,000 ლარზე სახურავი დაიწყო 6 სართულიან კორპუსში 40 ოჯახი რჩებოდა გარეთ ანუ წვიმის ქვეშ ხდება ამ ექსტრემალურ სიტუაციაზე არც არის საუბარი და ამაზე ალბათ რა ვიცით ძალიან ჩასატრებული ან არაადეკვატურად მოაზროვნე ადამიანის გარდა არ გამოგეკიდებოდა ამაზე არც არის საუბარი თუ აქ დადებული რუსთავის მერიას ხელშეკრულება და მე შემიძლია თუ თქვენ სურვილს გამოდოთ მე ყველა ხელშეკრულებას მოგაწვდით პრობლემა ისაც იძებნება სპაჯიზე პრობლემა არანაირი არც არ წარმოადგენს ყველა ხელშეკრულება არის 7000 ლარიანი 9000 ლარიანი როცა ტენდერი ორჯერ სამჯერ ვარდება და ფიზიკურად ხა 7000 ლარზე დაჯგუფებას ვახდენთ ხოლმე ხშირ შემთხვევაში არის მომენტი როცა ვერ ჯგუფდება ტენდერის ხასიათიდან გამომდინარე ტენდერის გარდა სხვა საკითხი 270 შტატგარეშე თანამშრომელი 270 ახლა მე პირველ რიგში აი თავარი დაცმინდოდა მე თქვა წეხან საუბარი როცა დაიწყო ქალბატონმა ნინომ ერთი მომენტი გამორჩა რომ იცით პასუხისმგებელია რუსთავის მერია და ასე შემდეგ კი ბატონო პასუხისმგებელი არის ყველა თავის კონკრეტულ ქმედებებზე მაგრამ ერთი რაღაც აი თუ შეიძლება ვთქვი რა ერთი რაღაც გამორჩა ეხა კანონის კითხვასთან დაკავშირებით ცოტა დაიწყოს ქალბატონი ნინო საუბარს უხერხულია ჩემთან მიმართებაში ამასთან არ უნდა ისაუბროს იმიტომ რომ 2014 წლის კოდექსთან როცა დაიწყო მუშაობა თვითმმართველობის აქტიური მონაწილეობა მაქვს მიღებული და ანუ ქალბატონი ნინო კითხულობს 2014 წელს მიღებულ კოდექსს და იძახის რომ იცით კი მართალია საკრებულო იყო თქვა ნაციონალური მოძრაობა მაგრამ მერის პასუხი კოდექს არ კითხულობ და მინდა ერთი რაღაც მინდა განვარტყო რა 2000 აი თუ შეიძლება გეტყვით რა თავარი მომენტი რაც მინდა თქვა რა 2013-2014 წლის სექტემბრამდე სანამ ახალი კოდექსი შევიდოდა ძალიან იანვრამდე უკაცრავად საკრებულოს თავმჯდომარე იყო უფლებამოსილი ხელშეკრულებაზე დადების მათ შორის დოკუმენტაციის გამზადების და ასე შემდეგ ხა და ნუ ახლა კოდექსის კითხვა თუ ვიღაცამ არის ეს მისი პრობლემა არის უფლებამოსილებები 2014 წლის ახალი კოდექსით მოემატა ქალაქის მერს მანამდე უფლებამოსილების კაცად გამიჯნული კოდექსი გასაგებია უბრალოდ მოდი მაყურებლებიც რო არ დაიბნեն კონკრეტულ ციფრზე ამ შემთხვევაში აი მე წავიკითხავ ციფრს აუდიტის სამსახურის დასკვნის მიხედვით 26 ერთეული თანამშრომელი უნდა იყოს შტატგარეში 2014 წელს იყო 270 ამ შემთხვევაში მოდი ჯანდაბას თუნდაც ურო ნაციონალები ყოფილიყვნენ ყველაფრის სათავეში დავივიწყოთ და 2015 წლის პერიოდში 70 შტატგარეში თანამშრომელი იყო ამ შემთხვევაში ეს არის აუდიტის დასკვნის მე გეტყვით ეხლავე განგიმარტავთ რაც შეეხება 2015 წელს გარდამავალი პერიოდი იყო ეხლა აი გარდამავალი იყო შეიძლება აი დამაცადეთ და გეტყვით სახანძრო სამსახური გადადიოდა რუსთავის მერიდან შინაგან საქმეთა სამინისტროში და აქედან გამომდინარე მარტის თვემდე ის თანამშრომლები გადავიდნენ შტატგარეშეთ მთელ საქართველოში ეცერე მარტო რუსთავში არ არის და ეს ხალხი უბრალოდ იანვარში უნდა მომხდარიყო ანუ სახანძრო სამსახურის გადაცემა შინაგან საქმეთა სამინისტროზე პროცედურად მაშინ გაიჭიმა თქვა 2 თვე იყო თუ არ ვთქვი 2 თვე ნახევარი პირველი კვარტალი გაიჭიმა 15 წლის აქედან გამომდინარე ის დანარჩენი თანამშრომლები აღმოჩნდნენ რუსთავის მერს და მთელ საქართველოს მასშტაბით ესე იყო და მარტის თვეში უკვე მთლიანად გადავიდნენ იმაში რა ქვია შინაგან საქმეთა სამინისტროს განკარგულებაში და დღევანდელი მოწმობებით მე შემიძლია მოგაწოდოთ საშტატო რუსთავის მერიას ხელშეკრულებით აყვანილი თანამშრომლები ყავს 21 თანამშრომელი 21 მე როგორც ვთქვი ჩვენი კითხვებიდან რუსთავის მუნიციპალიტეტზე როცა საუბრობთ მუნიციპალიტეტს არის საკრებულოს ყავს გარდა ამისა მოწვეული სპეციალისტები ჩემო ბატონო და მოწვეული სპეციალისტი სხვა რეგულაციით რეგულირდება მე როგორც ახლა საკრებულოს თავში რაოდენობრივი დარღვევა აუდიტის სამსახურმა პირდაპირ ამბობთ ჩვენ ანუ ჩვენი ყველა ასე ვთქვათ ფრაზა და მოსაზრება დაყრდნობილი არის ამ სამსახურის ანგარიშზე შეიძლება რა თქმა უნდა ეჭვი შეტანა ყველაფერში თუმცა რომელიც ცალკეული მუხლები გაგისაჩივრებიათ ბატონო და ერთ მოკლე კითხვას დაგისმენთ ეს ის ვალიდური რჩება სახელმწიფოს თვალში და ეხა პოლიტიკური დებატების თვალსაზრისით შეიძლება იყოს ორივე მხარეს არგუმენტები მე შემიძლია პასუხი გაგცეთ აი მაგაზე მოკლე პასუხს გაგცემ 2015 წლის რუსთავის მერიაში 20 თანამშრომელზე მეტი ხელშეკრულებით აყვანილი არ არის მერის აპარატში რომელი ეთარიღიდან 2015 წლის რაღაც მარტი-აპრილის თვე გავიგე მაგრამ იმ პერიოდში როცა 10 ჯერ მეტი იყო ეს მართლდება თქვენგან როგორც გარდამავალი პერიოდი და დავსვათ გარდამავალ პერიოდს არ ვიძახით ჩემო ბატონო გეტყვით რა ხდება ანუ თავდაცვის სამინისტროს ვერ ანუ რაღაც პერიოდში შინაგან საქმეთა სამინისტრო მოკაცრავად ვერ გადაიყვანა ეს თანამშრომლები ხა 3 თვის განმავლობაში საქართველოში ვერ დატოვდა სახანძრო სამსახურის გარეშე თანამშრომლებს და 3 თვის განმავლობაში 2015 წლის იანვარი, თებერვალი, მარტი რაღაც გარკვეული რაოდენობა ანუ ბიუროკრატიამ ისევ არაეფექტურად
იმუშავა ორი არა, სხვა რიცხვიც არის, აი 21000 ზედაზღვარი უნდა ყოფილიყო სიტყვაზე მანქანის საფასური და 25000-იანი. ეს რა გარდამავალმა პერიოდმა განაგრძო. რაზე იძახით? ბატონო, მე კითხავ კონკრეტულად გზები იყო და ჯიპი ჭირდებოდა? არ ყავს არა, ბატონო, და ორი კითხვა მექნება, შოთას კითხვას მოიცავს, ჩემი კითხვა. პირველი არის აუდიტის სამსახურის დაწესების მიხედვით დანამატები არის წინასწარ გაწერილი თქვენს მიერ, ანუ ამ შემთხვევაში თქვენი გუნდის მიერ 2015 წელზე არის აქ საუბარი და რაც დაუდასტურებელად არის მიჩნეული ამ დოკუმენტის მიხედვით და მართლაც ეხა წინასწარ ძარათული არის, როგორ შეიძლება 1 იანვარს მიხვდე 31 აგვისტოს რომელიმე თანამშრომელი ზეგანაკოთურად იმუშავებს თუ რაღაც ზედმეტ ენერგიას დახარჯავს. ამ შემთხვევაში რა პრინციპს ეყრდნობა ის რომ წინასწარ გავწეროთ წლის დასაწყისში ასე ვთქვათ ჩვენი დანამატები და პრემიები და შემდეგ ნუ მთელი წელი ამ სისტემის მიხედვით მოხდეს ხელფასების ესეც ასევე აუდიტის დაწესების სამსახურის მიხედვით ვამბობ და თქვენი პასუხი ძალიან საინტერესოა 2015 წლის 1 იანვარს დაიწერა ბრძანება თანამშრომლების დანამატთან დაკავშირებით პირველ იანვარს უკაცრავად მარტის თვეში დაიწერა დანამატებთან დაკავშირებით აუდიტის სამსახური როცა შემოვიდა გვირჩია რომ უკეთესი იქნებოდა რომ თუ კი დანამატს აკეთებ თქვა რომელიღაც კონკრეტულ სამსახურის უფროზე ყოველ თვის ბოლოს ანუ ერთიანი ბრძანება არ იყოს და იყოს ინდივიდუალური ბრძანება და ავტომატურად რუსთავის მუნიციპალიტეტი დაემორჩილა და ოფიციალურად ჩვეულებრივად ანუ როგორც კი დაიწერა დასკვნა ყოველ თვის ბოლოს შესაბამის თანამშრომელს ეძლევა დანამატი უბრალოდ აქ იყო წინასწარ განსაზღვრული სამსახურის უფროსებს ჰქონდათ გარკვეული ტიპის დანამატი და ეს დანამატი აქვს და მე ამ 900,000-დან 4 მილიონამდე გაიზარდა ანუ არა მომისმინეთ რა ხა თქვენ რა ქვია აუდიტის დასკვნის საუბრობთ ეხლა მე თქვენ მოგცემთ ინფორმაციას 300%-ით უკეთესი პერფორმანსი არა თქვენ ხა საუბრობთ 2013-15 წელზე და მე ვიძახი რომ ანუ თუ კი წლების მიხედვით გავყვებით აუდიტის დასკვნაში ისიც უწერია რომ აქედან 76% დანამატების გაცემული მერიის მიერ არ არის გაცემული და დავიჯიქიას მიერ არ არის გაცემული წინა პერიოდში გაცემული ეხა და თუ ჩვენ კონკრეტულ კონტექსტს ამოვგიძავ და მხოლოდ იმას ვისაუბრობთ იცი 4 მილიონია გაცემული ტენდენცია შემდეგ წელს დაკლებულია წელს გეტყვით დანამატსა პრემია იმას რუსთავის მერიაში 2 ცალი არსებობს მეტი აღარ არსებობს სანამ შემდეგ ნაწილზე გადავახთ და მე შეჯამების კენცა მართლა მაინტერესებს უბრალოდ გამოხმარების დაიმა რეალურად ხალბატონს ახლა შეიძლება ანუ თუ მეძლევა 2 წუთი საშუალება მინდა რომ ამ თემაზე ვისაუბრო რაც შეეხება ის საკითხები რაც გამოსწორებადი იყო აი თუნდაც იგივე იმ დანამატთან დაკავშირებით იყო მართალია გეთახმებით იყო სამთვიანი ის იყო დადებული ბრძანება იყო გაკეთებული ხა მე ყველა ნიუანს არ ვაკვირდები ხა სიმართლე გითხრათ ხა დეტალებში შეიძლება ვერ შევიდე დღეში დაახლოებით 1-300-მდე დოკუმენტი შეიძლება შემოვიდეს და როგორც კი აუდიტმა თავშივე განაცხადა რომ იცი ეს არა კომფორტული იქნება თქვენთვის ავტომატურად შეიცვალა და ეხლა დღესდღევანდელ სიტუაციაში გასაგებია შემდეგ საკითხზე გადავიდეთ ეხლა რაც შეეხება აუცილებლად მინდა გამოვეხმაურო შადრევნების საკითხი და განგული მანქანების მე მაგითი დასრულებას ვაპირებდი ჩემი კითხვა ყავს თუ არა შადრევანს დარაჯი არა გეტყვით შადრევანს ყავდა დაცვა ოფიციალურად დაცვა გეტყვით შადრევანს ყავდა დაცვა ოღონდ ჩემს პერიოდში არ ყავდა მე ოფიციალურად გავუქმე ხელშეკრულება მას რა ქვია დაცვის პოლიციაში იყო 2011-12-13 ყავდა დაცვის პოლიცია იცავდა დაცვის პოლიცია იცავდა ყავდა გავუქმე ხელშეკრულება ეხლა მე გეტყვით დაახლოებით 2 თვის განმავლობაში ანუ არ ყავდა არავინ და იმ პერიოდში დაფიქსირდა ესეთი ფაქტი რომ დაახლოებით შადრევნის ღირებულება არის 1.5 მილიონი ანუ ეს მე სხვათა შორის ვიძახი კიდევაც რაც კარგი გაუკეთებიათ არავის არ ვიძახი ძალიან მაგარი შადრევანი არის გაკეთებული 2011-ზე ძალიან მაგარი შადრევანია ძალიან მაგარი აი სადღაც 2-3 ანალოგია შადრევნები მაგრა გამოსდიო არა ხო შეიძლება კარგად გამოსდიოდათ მართლა ლამაზი შადრევანია და ანუ განმავლობაში დაახლოებით 3-4 რაღაც ზრავი მოიპარეს და დღევანდელ სიტუაციაში ყავს 2 ტექნიკური პერსონალი რომელიც მორიგეობს გარდა იმისა რომ თქვა რაღაც საათების განმავლობაში იქ არიან შადრევანს ჭირდება თავისი მოუწევი ულიან ხო მათ შორის არის იგი რაღაც თუ გინდა დაარქვით ყარაულობა დაარქვით თუ გინდა მოვლა მათ შორის ადროს ბატონო პასუხია მივიღეთ ეგ პასუხი არაფერზე არის საუბარი თქვენგან დასტური ან უარყოფა ეს არის პასუხი ეხლა ბატონო დავით ერთი წამით ამ შემთხვევაში აი აუდიტის დასკვნის სამსახური არის 2013-2014-2015 წლის 6 თვეში მერიამ შადრევნის შეიარაღებული დაცვის მომსახურების შესყიდვაზე დახარჯა 162,000 ანუ 2015 წლის პირველ 6 თვეში ანუ ეს
შარშან წინაც ხდებოდა მაგას ვამბობ გავაუქმეთ ხელშეკრულება დადებული იყო ჩვენ ბატონო ეხლა ხელშეკრულება ვერ შევწყვეტით შეულებრივად ავტომატურად როგორც კი ბაგის საკითხი დაისვა ავტომატურად გაუქმდა და გადავიდა ანუ ყავს ტექნიკური პერსონალი რომელიც უვლის ანუ დღეს შეიარაღებული დაცვა არავინ არ ყავს არც მაშინ არ ყავდა შეიარაღებული დაცვა როცა იყო კანონის ენაზე ხელშეკრულება და ხა ანუ მილიონახევრიან ობიექტს იცავდა მე ხა რაც საკმაოდ ძვირი გვიждდებოდა 62000 გამოვიდა საბოლოო ჯამში კარგია თუ გაუქმდა ეს გადაწყვეტილება ცალსახად გადაწყვეტილება მოკისიერად მალევე გაუქმდა როგორც კი ამ საშუალება მოგვეცა არ როგორც კი მერს მიეცა უფლებამოსილება 2015 წლის 1 იანვრიდან მიეცა უფლებამოსილება მერს ხელშეკრულებებს თვითონ მოაწეროს ხელი მანამდე საკრებულოს თავმჯდომარეა აწევდა ხელს და აუცილებლად მინდა გამოვეხმაურო დაკარგულ მანქანებს რა ანუ ამას ძალიან ისეთი ის იყო რა პერიფრაზული რაღაცა 5 მანქანა დაიკარგა ჩვენი მოსვლის პერიოდში მე მინდა მაგ დოკუმენტები თუ გინდა გაჩვენებთ დაახლოებით 2 თვეში მიწერა ჩემმა ქონების მართვის სამსახურის უფროსმა საკრებულოს თავმჯდომარის წერილი და განუმარტა რომ რაღაცეები არ იძებნებოდა ქალაქის მერიაში და ითხოვდა აუდიტის ჩატარებას რაზეც პასუხი მიიღო უარყოფითი როგორც კი 2014 წლის სექტემბერში კანონით მას რა ქვია მერიას დაემატა ახალი სამსახური აუდიტის სამსახური ახალი სამსახურის ხელმძღვანელი შევიდა დაიწყო შემოწმება აღმოაჩინა მანქანები 5 ავტომანქანა მართლა რომელიც არ იძებნებოდა 3 ავტომანქანა ძებნაზეა დასმული ოფიციალური დოკუმენტიც არსებობს 2 ავტომანქანა დაახლოებით 6 თვის მერე ვიპოვე და ყველა საინტერესო რა არის იცი მე რომ მერიაში მივედი მანქანების რაოდენობა იყო საკმაოდ მცირე და იცი მეზობ იმის რა ქვია სამსახურის უფროსების სახლიდან გაშვებული სამსახურის უფროსების სახლებიდან მომყავდა მანქანები არ აბრუნებდნენ მათ შორის პრესამსახურის უფროსის სახლიდან მოვიყვანე ყოფილის რომელიც წელიწად ნახევარი სამსახურში აღარ მუშაობდა და მანქანას ხმარობდა და აი ესეთი მომენტები გადაგზავნილია შესაბამის ორგანოში თითქმის ყველაფერი გადაგზავნილია და ტექნიკასთან დაკავშირებით იყო საუბარი რაღაცა 400 თუ 500000-ის ღირებულების რაღაც შეიძინესო და მე გეტყვი თუ არ ჩაითვლება ერთი ავტომობილი რომელიც იქნა შეძენილი 2015 წელს ისიც ყველაზე ღირსა იაფასიანი რაც შეიძლება და მოძებნილი ყოფილიყო იმ კლასის რა კლასის მანქანაც ჩანაცვლა ერთი მანქანით მეორე მანქანით ანუ მანქანა ამორტიზირებული იყო და კლასში ჩანაცვლა და მოდელში ჩაულებად ასაკი ერთი წელით ახალი იყო მეტი არაფერი განსხვავება არ იყო დანარჩენი თუ კი რამე შეუძენია მერიას ამ პერიოდის განმავლობაში ეს არის შემთხვევაში 21000-იანი ზედაზღვარი იყო და 25000-ად შეიყიდეთ ამაზე წერდა აუდიტი რომ ეს იყო დარღვევა ეს წერი აუდიტის ანგარიში მაგასთან დაკავშირებით ჩვენ ქონა საკმაოდ 2015 წელს მაგთან სერიოზულად ვიდავეთ შიდაგესა როცა კონკურსა ტენდერი გამოცხადდა ძალაში მაგის მერე შევიდა ეს ჩანაწერი რა ჩანაწერიც იყო და ტენდერს უკან ვეღარ გავაუქმებდით ჩვეულებრივ მომენტად ჩაწერა და ამაზე ქონა ჩვენ დავა და ნუ ეგ ისე ჩვენი მომენტი იყო თუ მათმა არ იმასკენ და მე უთხარი კიდევ და უკუცევითი ძალამიანი ანუ ვერ გაასაჩივრეთ ეს და ეს დებულება და დარჩა ეხა პირად გაასაჩივროთ თუ მანქანის ღირებულება მანქანას აქ დამატებული გეტყვით მე თქვენ 7 თუ 8000 ლარი დანარჩენი ძველი მანქანა ჩანაცვლა ახალი მანქანით თუ კი რამე შეძენილა რუსთავის მერის მიერ ანუ ამ 4 წლის განმავლობაში არც ერთი არ არის ხელმძღვანელების განყოფილების მანქანა. ყველა არის ტრაქტორი, ბულდოზერი, გრეიდერი და ასე შემდეგ. ჩვენ კიდე გვყავს სტუმრად, ასევე ნუ კოლეგა გამოდის პრინციპში, იმიტომ რომ ის ეკონომიკის სამინისტროს კონკრეტული სიპის ხელმძღვანელია, აწარმოებს საქართველოს დირექტორი მარიანა მორგოშია უნდა შემოგვიერთდეს. რასაც თქვენ ჩათვლით საჭიროთ, აგერ დოკუმენტები დაგვიტოვოთ, ჩვენი პროდიუსერები ახლა გეწვევიან და ვიდრე გაგაცილებენ დატოვეთ და მზადავართ შესაბამისად როგორც კიდევაც მოგატვათ ყველაფერი არ მაქვს ამოღებული და მოგატვათ რასაც ჩათვლით საჭიროთ და ყოველთვის როცა ჩათვლით კიდევ საჭიროთ რომ დარჩენილ კითხვებზე რომელიც ჩვენ დაგვრჩა მაგრამ ქრონომეტრაჟიდან გამომდინარე აღარ გვაქვს სამწუხაროდ საშუალება რომ დავსვათ მომავალშიც გავაგრძელებთ საუბარს მადლობა იმ პასუხგაცემული კითხვებისთვის და საერთოდ პასუხებისთვის რაც მივიღეთ რა ზაზა რა სიტყვა მეც იგივეს თქვა შემიძლია ამ თემა გასაგრძელებელი არის თემა გასაგრძელებელი დარჩა და პლუს ამას საინტერესო უბრალოდ ერთი ანუ პრინციპში აუდიტის სამსახურის ეს ანგარიში თლიანად კითხვის ნიშნის დადგა აქედან ბატონი მერის ხო და ესე იგი ვალიდურია ესე იგი სახელმწიფო ჩვენ ვეყნობოდით ამ ინფორმაციას და როგორც ბატონი მერი ბრძანებს ამ შემთხვევაში ის არ ეთანხმება გარკვეული შესწორებები აქვს როგორც მინიმუმ ამ ანგარიშის მიმართ ან შესაბამისად სადღაც სახელმწიფოს რომელიმე სტრუქტურაში არის ან ერთგან ან მეორეგან რაღაც ანუ ორ კვირაში რა ბრალდებების დარჩება სიტყვაზე აუდიტის სამსახურის დასკვნაში ესე იგი ის არის სიმართლე ამ საუბრიდან ეგ დასკვნა ეს ანგარიში გამოქვეყნდა ძალიან დიდი ხნის წინ და რაც დარჩა ის არის სიმართლე ეგრე გამოდის ხო პრობლემას ქმნის სირე რეკლამა არის ჩვენ ეთერში მარიანა მორგოშიასთან ერთად დაგიბრუნდებით
გადაცემის ბოლო ნაწილში სააგენტო საწარმოო საქართველოს დირექტორს მასპინძლობთ მეიდანზე გამართული საწარმოო მარკეტის შესახებ ნინო ზამბახიძის რუბრიკაში კი ვისაუბრეთ, მაგრამ ამჟამად ცოტა კიდე უკავნა პერიოდზე უნდა გადავინაცვლოთ. ჩინეთში უმსხვილეს საერთაშორისო საინვესტიციო და სავაჭრო გამოფენაზე, სადაც საქართველოს მოწვეული საპატიო ქვეყნის სტატუსი ჰქონდა მინიჭებული და საგამოფენო სივრცეც გამოიყო საგანგებოდ ქართული წარმოების წარდგენის შესაძლებლობისათვის. ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად თავი არ დაუზოგავს სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით სოფლის მეურნეობის სამინისტროს, რეგიონალური განვითარებას და ინფრასტრუქტურას, ენერგეტიკა, საგარეო საქმეთა სამინისტრო, ფაქტობრივად დელეგაცია საკმაოდ სერიოზულად იყო მობილიზებული საიმისოთ, რომ საქართველოს პოტენციალი მაქსიმალურად წარმოჩენილიყო, რაც საუბარი ეხებოდა ბიზნეს კლიმატის თუ საინვესტიციო თუ სავაჭრო შესაძლებლობებს და აუდიტორია იმდენად ფართო იყო, რომ ცხადია საინტერესო უბრალოდ რა ჩამოვიტანეთ საქართველოში და რისი გატანის შესაძლებლობა შევიძინეთ. მე ვიტყოდი რომ გუშინდელიდანვე დავიტოვებდი ჩვენს შემდეგ სტუმარს ჩვენთან ეთერში, რადგან ნინო ზამბახიძესთან იყო ის, მაგრამ ესე გადაწყდა. მარიანა მორგოშია კვლავ ჩვენთან არის ეთერში, სააგენტო აწარმოო საქართველოს დირექტორი. ყოველთვის მოხარული ვარ თქვენი ხილვის ჩვენთან სტუდიაში. გუშინი ხითა მხარეს დღეს არის. არის ძირითადი მარიანა რაც ამოვიღეთ ჩინეთიდან, პირველი კითხვა ესეთია, არაპროტოკოლური, რაც ყველაზე მეტად რჩებათ, რომ გახსენდებათ ეს ვიზიტი. მე მცირე ჩაზრდებას გავაკეთებ. ეკონომიკის მინისტრმა ბევრ რამეზე ისაუბრა, მაგრამ აწარმოეს მიმართულებაზე მინდა რომ თქვენგან მოვისმინოთ კიდევ უფრო მეტი კონკრეტულად ამ პროგრამის ფარგლებში რა იყო. კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. სიფიტის გამოფენა არის ერთ-ერთი უმსხვილესი საინვესტიციო და სავაჭრო გამოფენა, რომელიც სტარდება ქალაქ სიამენში, ჩინეთში და გამოფენა მასპინძლობს 15,000-მდე საერთაშორისო ვიზიტორს და 40,000-მდე ადგილობრივ ბიზნესის წარმომადგენელსა და საჯარო სექტორის წარმომადგენელს. ჩვენ აღნიშნულ გამოფენაზე წავიყვანეთ დაახლოებით 60 კომპანია, რომლებსაც წარმოდგენილი ჰქონდათ ნაწარმოები, პროდუქცია და ასევე საინვესტიციო პროექტები. თითოეულ კომპანიას ჰქონდა ადგილზე შეხვედრა დაახლოებით 60 ადგილობრივ კომპანიასთან და მინიმუმ 3-4 აქტიური შემოთავაზება აქვთ, რისი მოლაპარაკებების პროცესშიც არიან ამ ეტაპზე. რაც შეეხება შედეგებს, კონკრეტულად ციფრობრივად შედეგების თქმა ამ ეტაპზე, რა თქმა უნდა, გამიჭირდება, რადგან აღნიშნული პროცესი დაახლოებით 2-3 თვეს საჭიროებს, რომ დასრულდეს და მივიდეს ხელმოწერამდე და კონტრაქტის გაფორმებამდე. შესაბამისად, ჩვენ ერთად ველოდებით ამ შედეგის დადგომას, თუმცა ძალიან დიდი გამოხმაურება იყო ჩინეთის მხრიდან, რამოდენიმე კომპანიამ საექსპოზიციო და სარეალიზაციო წამოღებული ნიმუში სრულად გაყიდა, ანუ საერთოდ არ დარჩა გამოფენის მსვლელობის პერიოდში. შესაბამისად, ვფიქრობთ და თვითონ კომპანიები უმეტესად საკვე პროდუქტებს ეხება, იყო გადამუშავებული ხილი წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, ღვინო, თხილი, მინერალური წყალი, ლიმონათები და სხვა პროდუქტები, ასევე ტყავის მწარმოებელი კომპანია იყო წარმოდგენილი, რაც არის ძალიან საინტერესო და ჩინეთის მხრიდან პოვა არნახული გამოხმაურება, აქვთ ძალიან ბევრი შემოთავაზებები და ეხლა მუშაობენ კონტრაქტზე. აი ამ ტყავის ნაწარმოებთან დაკავშირებით, ან ზუსტად ეს მიმართულება არის განსაკუთრებით საინტერესო საკვე პროდუქტების გარდა კიდევ რის პერსპექტივა დაინახეთ ამ გამოფენიდან გამომდინარე, რის მიმართ იყო ინტერესი და ჩვენ რისთვის ვართ მზად, ანუ აწარმოეს ფარგლებში რა არის ისეთი პროდუქტები, ან ვინ არიან ის ბენეფიციარები, ვისაც შეგიძლიათ თქვენ მათ შორის დაეხმაროთ კომუნიკაციაში, როგორც ეს წინა შემთხვევებში გვინახავს, იმისათვის რომ ექსპორტზე გაიტანო. ჩინეთის ბაზარი არის ძალიან დიდი ბაზარი, ძალიან საინტერესო ბაზარი საქართველოსთვის ექსპორტის დივერსიფიცირების და პროდუქციის რეალიზაციის თვალსაზრისით. შესაბამისად, არა მარტო სოფლის მეურნეობა, ჩვენ რაც გვქონდა წარმოდგენილი გამოფენაზე, ყველა მიმართულებით იყო დაინტერესება. ვერ ვიტყვი, რომ რაიმე მიმართულებით იყო ნაკლები დაინტერესება. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ამ ეტაპზე კომპანიები, ტყავის მწარმოებელი კომპანიები ყავს გაშვებული მილანში საერთაშორისო გამოფენაზე და ველოდებით იქიდანაც კონკრეტული შედეგებით, კონკრეტული კონტაქტებით და ხელშეკრულებებით დაბრუნებას ამ კომპანიების. ანუ აღნიშნული მიმართულების განვითარებას ვუწყობთ ხელს, არა მარტო აღნიშნული მიმართულებით,
მიმართულების განვითარებას, იცით რომ მეწარმეობის მიმართულებით უმეტესწილად თითქმის ყველა მიმართულებას სათაო ოფისის მილანშია. არა რომ მილანში. მილანში ხოთაშორის ფრენები შედარებით იაფია და ამ მიმართულებები ანუ ყველაზე მოკლე გზა და ანას დაფიქრი ქონდა ამაზე ჩვენ ეხლა ვთქვით. ჩვენ სასერტიფიკაციო კურსებიც გაქვთ ამ როცა ამბობთ რომ ხელს უწყობთ ამ გარდა კონტაქტებისა იყო სასერტიფიკაციო კურსების შეთავაზებებიც. აი ამ ნაწილში დაინტერესება რამდენად მაღალი არის და ვინ არიან ის ადამიანები საქართველოში და რა საქართველოში რამდენად არიან საერთოდ ვინც უზრუნველყოფს ხარისხის გაუმჯობესებისათვის მათ შორის თქვა რაიმე საგანმანათლებლო კურსის ხელმძღვანელობას. საგანმანათლებლო კურს რაც შეეხება ჩვენ აწარმოებს საქართველოში სააგენტოს ორგანიზებით აი ამ ეტაპზეც მიმდინარეობს ექსპორტის მენეჯერთა გადამზადების კურსი სადაც 25-მდე წარმომადგენელი საექსპორტო კომპანიების ესწრებიან ამ კურსს და გამოხმაურება არის ძალიან პოზიტიური და 2 ოქტომბერს დაიწყო და 10 ნოემბრამდე იქნება კურსის ხანგრძლივობა არის 10 ნოემბრამდე. შესაბამისად ეს ხალხი მიიღებს დეტალურ ინფორმაციას პროდუქციის ექსპორტის პროცესების შესახებ, ტერმინოლოგიის შესახებ, ბიუჯეტირების შესახებ, ფინანსური მიმართულებით ექნებათ კურსები ჩატარებული და ესეთი ტიპის ტრენინგები იქნება პერმანენტული ხასიათის, რადგან საჭიროება არის ძალიან დიდი ჩვენს ბაზარზე და საექსპორტო კომპანიების მხრიდან მუდმივად ფიქსირდება ასეთი ტიპის მოთხოვნა ჩვენს მიმართ. ჩინეთის ნაწილს გულშემატკივრობთ, მაგრამ იმიტომ რომ ეს ნულოვან ტარიფზე რო ბევრი გამოხტა და ამბობდა რომ ეს რა საშინელება დაგვესხათ. ციდან ხო და ანუ რა თითქოს საქართველოს აღიგვებოდა პირისაგან მიწისა, მინდა რომ ეს ციფრებში გაწერილი პასუხი ძალიან მალე იამბიდან შევაც ამ ნაწილში. თან მოიცოდე რეალურად თან კიდე მარიანას ნაწილს რო დაუბრუნდეთ, მართლა ძალიან მასშტაბურია და ავტორიტეტული ის გამოფენა რეალურად რა ერთ-ერთი ყველაზე ის არა ჩინეთის მასშტაბიდან გამომდინარე რეალურად ასეა. კიდე ერთ კითხვას დავსვა. და მე ჩემგან მეგონი დღეს ამოიწურება. აწარმოებს ფარგლებში, როდესაც ამდენი პროექტი ხორციელდება, ამდენი პროექტი ფინანსდება სხვადასხვა მიმართულებით რეგიონებში ცალკე და თან მონაწილეობით ცალკე და ასე შემდეგ. დღეს მონაცემები როგორი არის, რამდენი გვაქვს ბიუჯეტში შენატანები, თუ შეგიძლიათ ეს რიცხვები განახლებული მონაცემები გითხრათ და როდესაც ანუ დანახარჯებზე ვსაუბრობთ, სახელმწიფო ბევრს იღებს და ამაზე შენიშვნებიც მოგვისმენია, თუმცა ის მაგალითები, რომელიც მათ შორის ამ სტუდიაში გვინახავს, ბევრისთვის ყოფილა კონკრეტული არგუმენტი საპასუხოდ ამ დანახარჯებისა. დღეს რამდენი გვაქვს ბიუჯეტში უკან შენატანი და რა მოგება ნახა აწარმოებს საქართველოს გაცემული საპასუხოდ? კი ბატონო, ამ მიმართულებით კი პასუხებთ, რომ მხოლოდ მაკროკომპონენტით დაფინანსებული კომპანიების მხრიდან ექსპორტზე არის 40 მილიონზე მეტი გატანილი. იცით, რომ რამოდენიმე კომპანია არის უკვე გახსნილი, რამოდენიმე არის მშენებლობის ეტაპზე და აღნიშნული მიმართულებით წარმოების თვალსაზრისით არის ძალიან კარგი შედეგი. ინვესტიცია რამდენია? ინვესტიცია ჯამური განხორციელებული არის დაახლოებით 600 მილიონის 300 პროექტის ფარგლებში, ოღონდ ეს არის, რა თქმა უნდა, სესხები პლუს საკუთარი სახსრების ინვესტირება განხორციელებული კერძო კომპანიების მხრიდან. რაც შეეხება ბიუჯეტს, ჩვენ ვაფინანსებთ 10%-ს, თანადაფინანსებას ვახორციელებთ 600 მილიონიდან არა, იმიტომ რომ 600-ში შედის საკუთარი ინვესტიციაც, რომელსაც ჩვენ არ ვაფინანსებთ. შეგვიძლია ვთქვა, რომ break-even-ზე გახვედით უკვე. break-even-ზე ალბათ გავედით და კიდევ უფრო წინ წავალთ, როცა ყველა კომპანია იქნება გახსნილი. ეს არის დინამიური პროცესი, ყოველდღიურად ვაფინანსებთ ახალ კომპანიებს. შესაბამისად, პერიოდი ჭირდებათ, რომ მშენებლობა განახორციელონ, გაიხსნან და შემდეგ უკვე და რაც მთავარია და ძალიან მნიშვნელოვანია, default rate ამ მიმართულებით გვაქვს ძალიან დაბალი, 1%-ზე დაბალი არის თითქმის. ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნული break-even-ზე ისეთი კარგია. წარმატებები მარიანა. მადლობა დიდი მობრძანებისთვის. ვაბარებ მე საქართველოს მთავრობის წევრებს მინდა აქედან მიმართო მარიანას თხოვნას, რომ ის რაც ჩატარდა შაბათს თუ კვირას მე რომ შაბათს და კვირას ორივე. შაბათსაც და კვირასაც რო ჩატარდა, რაც იყო აწარმოებს საქართველოს ინიციატივით, რომელიც მოედანზე გაიმართა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მგონი, რომ იმაზე მაგარს ბენეფიციარებისთვის საწარმოო საქართველოში არაფერს არ გავაკეთებ. ძალიან მაგარი არის ესეთი საკვირაო სადაგიდრეების გამოფენა გაყიდვები და თუ ჩვენ ამას ტრადიციად დავამკვიდრებთ, არ იქნება მხოლოდ სათბილისობოდ და მიიღებს თვეში ერთხელ მაინც თან ვიცი რომ ყველაფერი გაიყიდა. შევუწყოთ ხელი აწარმოო საქართველოს და ჩვენც საკავართ.
წარმატებები. მადლობა დიდი. თავთავროთ დღეს. თორე ახლა გვანცალაღიძე შემოვარდება აქა და უნდღაც არ დატოვებს ჩვენგან. ხვალ დიდი 8 საათზე შევხვდებით პირველი ეთერში.